მოგესალმებით ძვირფასოთ ელემაყურებლებო ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ალბათ ხშირად გაიგონებთ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ რომ დასავლური ღირებულებები რომლებიცაც დღეს ასერიგად საუბრობენ და წუგეუნებიან ეს ჩვენი აგენტურა დასავლეთის და თავად ევროპელებიც რომ არ გინდათ რომ ეზიაროთ დასავლურ ღირებულებებს და დასავლური ღირებულებები დღეს რა არის ჩვენ კარგად ვხედავთ. დასავლური ღირებულებები შე არის მეტი სოდომია, მეტი LGBT, მეტი გეი, მეტი ქუარ რაღაცა თემები, მეტი დაცარიელებული ეკლესია და ეს აი ამას უნდა ვეზიაროთ ჩვენ. Da, ne kadar vicdan sahiptir, ramandama hiç imazı ama kuyulup kuradıbas, kargi dacar hiç samoyir eptoda. İçi tırarı, kargi çarı, artık mı onda Avrupa şimara, im kark smart o ver samoyir ept. Ke iş rogorar, içi tekrar tu ginda şerom, iko, ay me Avrupa stan, maşim, sürüli paketi onda ayı, bu esiyarar, iş minda, esar minda, amas vera irçev. Tu şehval, şen am Avrupul, sodomia şim, maşin onda teli komplekti onda şeysiz korço. Რა თქმა უნდა, ის კარგი შესაბამისი ჯანდაცვის სისტემასთან ერთად უნდა კონდეს ეს სოდომიაც. თავად სოდომ გომორშიც როიცოდეთ, ეხლა მშიერი არ კვდებოდა ხალხი და ეკონომიკურად კარგად ცხოვრობდნენ სოდომ გომორში, მაგრამ იყო სხვა ცოდვა, რომელმაც დაანგრია ყველაფერი. ამიტომ ეხლა ჩვენ თუ თანამედროვე სოდომ გომორში გვინდა შესვლა, არ ვიცი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ჩვენ ამისკენ ნამდვილად კი გვიბიძგებენ. ეხლა ხარ სხვათაშორის გაე რომ მიმართა საქართველოს ხელისუფლებას, მე მინდა რომ ეხლა აი ამ შესახებ გაგაცნოთ თქვენ ის ინფორმაციები, რომლებთან დაკავშირებულია ეს წერილი, გაეროს წერილი. ესე იგი, საქართველოში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით გაეროს ანგარიში გამოქვეყნდა საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა შტოს კატეგორიული რეკომენდაციებით მიმართავს. Მიუმართავთ საქართველოს სახალხო დამცველს, კაფიო წარმოაჩინოს LGBTQ ადამიანების უფლებების დაცვის მიმართულებით მიშაობის მნიშვნელობა და მართებულობა. მიუმართავთ საქართველოს პროკურატურას, პრიორიტეტურად გააორმაგდეს ძალისხმევა 2021 და 2023 წლის ივლისში LGBTQ ღონისძიებების მონაწილე პირთა მიმართ განხორციელებული ძალადობრივი დემონსტრაციების ორგანიზატორების მისამართით. მიუმართავთ საგარეო საქმეთა სამინისტროს, შექმნას ერთობლივი პლატფორმა, რომელშიც ჩაერთვებიან უფლებადამცველები და საქართველოს სახალხო დამცველის ოფისი, ადამიანის უფლებათა საერთაშორისო და რეგიონალური ორგანოების, მათ შორის გაეროს რეკომენდაციების თაობაზე შემდგომი კოორდინაციისა და აღსრულების კონტროლის მიზნით. წერია ანგარიში. ეხლა მეგობრებო, აი რო ლაპარაკობთ რომ აი გაერო, ევროკავშირი, ევროსაბჭო, ეს ადამიანის უფლებები და ადამიანის უფლებებზე რო ლაპარაკობენ, ამ ადამიანების უფლებებში მხოლოდ აი ეს სოდომისტები არიან, თორე უბრალო ადამიანის უფლებებია გათელილია ფეხქვეშ. აი რას გწერს ეხლა ჩვენ გაერო, რო ესე იგი მეტი ხალხი დაიჭირეს, ესე იგი ის ვინც ეხლა დაუპირისპირდა სოდომიას, ეგენი დაიჭირეთო, უფრო გააფართოვეთო თქვენი ესე იგი მუშაობა იქ მიმართულებით, რომ საქართველოშიც ეს დაინერგოს გარყვნილების პროპაგანდა. Da ეხლა თავისთავად ის ინიციატივა, რომელიც ხელისუფლებას აქვს, რომ გარყვნილების პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი ამოქმედდეს, ეს უდავოდ მისასალმებელია, მაგრამ ეხლა თუ კანონი მივიღეთ და გაეროს რეკომენდაციები აღვასრულეთ, მაშინ ეს კანონიც არ იმუშავებს. Da ეხლა ჩვენ თუ იცით რა არის, ქალი ან ორსული, ან არ არის ორსული, არ შეიძლება იყო იქითაც, აქითაც, ან უნდა იყო ერთ ხაზზე, ერთი მიმართულებით და ერთი კუთხით ვიმუშაოთ, თორე ეხა ესეც მე თუ ჩვენ თაგაეროს რეკომენდაციები ვახსრულეთ და თან კანონი ავამუშავეთ, ნამდვილად ეს ჩვენ შედეგებამდე არ მიგვიყვას. Და ჩვენ როდესაც ვეწინააღმდეგებით ამ გარკვეულ პროპაგანდას და სხვათაშორის ეხლა იღებენ აი მარეგულირებელ კომისიაში არის ესეთი კანონპროექტი, რომლითაც ეხა ჩვენ ესე რო ლაპარაკობთ, ამის უფლებას აგვართმევენ მალე, თუკი ეს ამუშავდა.
იმიტომ რომ ჩვენ ახლა გამოვდივართ უკვე ისინი რაღაცა შავბნელი ძალები, ჰომოფობები და არ გვექნება რაღაცა გარკვეულ პოზიციებზე დგომის უფლება. და რამ აქვს აი ამ გარყვნილების პროპაგანდას, ამის ნათელი დასტურია ჩვენი ჟურნალისტის ბატონი ნიკოლოზ თეგაშვილის სიუჟეტი, რომელიც ეძღვნება აი ამ LGBTQ-ს, თუ როგორ გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში აი ეს პროპაგანდის შედეგად მათი რიცხვი. აი ხა შემოგთავაზებთ აი ამ სიუჟეტს. ზრდასრულ ამერიკელთა რიცხვი, რომლებიც თავს ჰეტეროსექსუალებად არ მიიჩნევენ, 2012 წელთან შედარებით გაორმაგდა. ამის შესახებ გალუპის გამოკითხვაზე დაყრდნობით NBC News-ი იტყობინება. 2012 წელს გალუპის მიერ ჩატარებულ გამოკითხვაში LGBT საზოგადოება საკუთარი თავი მხოლოდ რესპონდენტთა 3.5%-მა მიაკუთვნა. 2023 წლის გამოკითხვაში, რომელშიც მონაწილეობა 12.000 ადამიანმა მიიღო, ეს მაჩვენებელი უკვე 7.6% შეადგენს. გალუპის წარმომადგენლის ჯეფრი ჯონსის თქმით, ჯენზი თაობის ქალების თითქმის 30% თავს LGBT საზოგადოების წევრად მიიჩნევს. მათ შორის 20.7% თავს ბისექსუალს უწოდებს, 5.4% კი ლესბოსელს. ზოგადად ყველა თაობის წარმომადგენელთა შორის LGBT საზოგადოების წევრებად თავს ქალების 8.5% და კაცების 4.7% მიიჩნევენ. კვლევაშიც დომილების ზღვარი +/- 4%-ია. ამ შემთხვევაშიც ყველაზე დიდ ჯგუფს ბისექსუალები შეადგენენ, შემდეგ მოდიან გეები, ლესბოსელები და ტრანსგენდერები. გალუპის წარმომადგენლის განცხადებით კვლევის შედეგები აჩვენებს, რომ ახალგაზრდა თაობებს შორის LGBT საზოგადოების წევრებად იდენტიფიცირების ალბათობა გაცილებით უფრო მაღალია. თუ მოქმედი ტრენდი შენარჩუნდება, სავარაუდოდ LGBT თემის წარმომადგენელთა რიცხვი ზრდასრულ ამერიკელებს შორის უახლოესი 30 წლების განმავლობაში 10%-ს გადააჭარბებს. ესე იგი, გახსოვთ ალბათ საბჭოთა კავშირში იყო ესეთი ლოზუნგი: დავეციოთ და გავასწროთ ამერიკის შეერთებულ შტატებს. და დღეს ალბათ ესეთი დევიზი ექნება ჩვენ აი ამ სოდომისტებს: თუ იქ ორ მაგდება, ჩვენთან უნდა გასამაგდეს, გაოთხმაგდეს, გახუთმაგდეს და ამით ჩვენ გავასწრებთ და ჩვენ უფრო ესე იგი მოწინავე ვიქნებით და ჩვენ მერე გადმოგვეცება სახალხოდ, ესე იგი ამერიკის კონგრესში გადასცემენ იმას, რა ქვია, ფალოსის რაღაცა ფორმის ოქროს რაღაცა ჯილდოს, რომელსაც აიღებს ხელში ბაბუცა პატარაია და ის იქნება უკვე პარლამენტის ალბათ ვიცესპიკერი და ამით გვახარებს, რომ ჩვენ აი დავწინაურდით დემოკრატიის ინდექსში. ეხლა ეს ვიღაცას ხუმრობა ხო არ გონია? დაგერ ეს არის ოფიციალური მონაცემები, რა მოიტანა აი ამ პროპაგანდამ ამერიკაში. და ჩვენთან უკვე რომ ჩატარდეს ასეთივე კვლევა, ჩვენთანაც რო იცოდეთ საგანგაშო სიტუაცია, იმას რასაც ვერ ბედავდნენ, ეხლა უკვე ფრთები გაშალეს. საქართველოსიც მოიმატა აი ამ სოდომისტებმა და მოიმატა იმიტომ, რომ ყველა ტელევიზიაში ეგენი არიან. კაფებარებში ნორმალური ადამიანი გასართობად რო შევიდეს, კაფებარში ვერ დაჯდები, იმიტომ რომ ყველა კაფებარი თითქმის ეგეთებია. და მე მინდა, რომ აი ამ კულტურის მიდის მივმართო. ადამიანი, რომელსაც უნდა გართობა, უნდა დროსტარება, რამე ალტერნატიული საშუალება არ უნდა იყოს, რომ ადამიანი წავიდეს? ალბათ გახსოვთ, იყო ესეთი კულტურის სახლები, სადაც ყველა სოფელში იყო, რომ ადამიანი რომ მოვიდოდა იქ სამუშაოდან, ხო უდოდა დასვენება იმ კულტურის სახლებში, ან თეატრული სპექტაკლი იყო, ან კინოჩვენება იყო და ადამიანები ისვენებდნენ გესმით? და ჩვენ რა გვაქვს დღეს? გვაქვს გალერი, გვაქვს ბასიანი და მსგავსი ტიპის დაწესებულებები. ანუ ახალგაზრდობა, იცით, ცოდვარი ახალგაზრდობასაც ხო უნდა ეხა ვერა უგზალავ, რომ დაჯექი სახლში და არ გახვიდე გარეთ. და სად უშვებ ჩვენ ახალგაზრდებს? ყველა დაწესებულება ეგეთი არის. ეს მომღერლები და ეს თეატრის მსახიობები მშიერი როკოდებიან. ადექი და დააფინანსეთ ესეთი პროექტები, იმიტომ რომ ეხა ვიღაცა თუ იტყვის, კაცო თვითონ ვერ იზამენ, იმიტომ რომ ბაზარი პატარა არის. რუსეთში, თურქეთში ის მომღერალი თვითონ გაიკეთებს კარიერას, იმიტომ რომ 100 მილიონია, 50 მილიონია, 3 მილიონ ადამიანში ძნელია შენ შოუ ბიზნესი წარმატებულად აქციო. აი შევარდნაძის ხელისუფლება როდესაც იყო, მე არ ვიცი ხა შევარდნაძეს კი არ ვაქებ, მაგრამ იმდენი კლიპები და იმ მუსიკალური კლიპები და სიმღერები იქნებოდა, აი თანამედროვე კი ბევრს არ მოსწონდა. როგორც კი შეიცვალა ხელისუფლება, მე მოკვდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იყო რაღაც გარკვეული დაფინანსებები ბიზნესი. და დღეს ჩვენ პრობლემატური საკითხია ყველაფერი ეს. ჩვენ თვითონ ეხლა უბიძგებთ ჩვენ ახალგაზრდაობას აქითკენ, იმიტომ რომ არა აქვს გართობის საშუალება, არა აქვს, იმიტომ რომ სულ ეს სოდომისტური კლუბები არის.
და აგერ ნახეთ ამერიკაში როგორ გაიზარდა ეს ციფრი და ჩვენთანაც იგივე არის. ბოლო-ბოლო რა უნდა ავირჩიოთ? აი ეს ევროპული ღირებულებები თუ სოდომისტური ღირებულებები? ევროპული ღირებულებებია ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ გვეუნებიან, რომ ვითომ მისაბაძი. ევროპული ღირებულებები დღეს არის სწორედ სოდომისტური ღირებულებები. Da tu argüyün aro, çünkü davi grupu da davi kcet, rokor çodum gomori dayıkça. Maşin unda gavak et o tarçevani im kırnisken. Sada ses arı akzalul. Ya kavga zayıt kes, ah o esekla ise Rusuli pro. Ha bas ko akzal arı mego prebo. Erta derti Rusçi arı ses akzaluli, Belorusçi arı es akzaluli. Da agretüp postap çoğul kırnepsi. Amitom unda gavak et o tarçevani. Da მენ ამდვილად არ მინდა ის ლოზუნგი გადავეციოთ და გავასწროთ ამერიკის შეერთებულ შტატებს აი ამაში. თუ გასასწრები გვაქვს და დასაწრები გვაქვს და გასასწრები ცოტა სხვა რამეში დავეციოთ. არის რაღაც კარგი რაღაცებიც იქ. ყველაფერი ცუდი არ არის. დღეს ამ თემაზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუდენტთან ერთად ანალიტიკოსი ეკა ნასხიდაშვილი, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტო წითელაშვილი, ჩვენი გადაცემის სტუმრები. აი ხალბატონო ეკა, არ ვიცი, აი ციფრი საგანგაშოა. გაეროს ასევე მოწოდება ხელისუფლებისათვის, ესეც საგანგაშოა. რა ვიცი, ხა გაეროს წევრი ქვეყანა ვართ და ეხლა შევასრულოთ ეს გარკვეულ რეკომენდაციებს. Ну, რა ვქნათ? მივესალმები მაყურებელს საღამშვიდობისა. Საქმე იმაშია, რომ გაერო როგორც წესი ასეთ რეკომენდაციებს ნაკლებად იძლევა. ასეთ რეკომენდაციებს იძლევა ევროკავშირი და ამერიკის ელჩი ჩვენს ქვეყანაში, ეს იშვიათი შემთხვევაა ხოლმე და როგორც ჩანს გაერო შეაშფოთა ეხლა ხელისუფლების გადაწყვეტილებამ, რომ გარყვნილების პროპაგანდის ამკრძალავი კანონი უნდა შემოიღოს. Akeden გამომდინარე ალბათ ესეთი რეკომენდაცია, რომელიც ახლა გამოიცა, რაც ძალიან აღმაშფოთებელია, ძალიან საშინელებაა. Ეს ინფორმაციაც, რომელიც ამერიკაშია და თვითონ ამერიკელებმა გაავრცელეს, რომ 7%-ზე მეტია ასეთი და მათ შორის ყოველი მეხუთე აღმოჩნდა ისეთი, რომელიც მხარს უჭერს და მოწონს ეს გარემოება და უნდათ ესეთები იყვნენ. ასეთი სხვათა შორის აქ ძალიან ბევრი ისეთი ოჯახებია, მე მათთან ურთიერთობა მაქვს, სადაც ამბობენ, რომ სტუდენტი შვილები ყავთ და გარეთ გასვლის ეშინიათ. ორი ვარიანტია: ან ეს LGBT ეს უნდა გადაეჩეხოს ბავშვი, ან სადღაც ნარკოტიკებს უნდა შეეჩეხოს და ბავშვის ქუჩაში გასვლა უკვე საშიშო ხდება. ძალიან საშიში ტენდენცია და სხვათაშორის ალბათ ამას მიხვდა კიდეც ხელისუფლება და ამიტომ გახდა საჭირო და მოუვიდათ თავში აზრად ის, რომ ეს კანონი გარყვნილების ამკრძალავი რაღაცნაირად უნდა შემოიღოს და ეს უნდა ამას ორი აზრი არ ამაში ორი აზრი არ არსებობს. აი მე რეიტყვენ, არ გინდა ეზიარო დასავლურ კულტურას და ღირებულებებს? არ მინდა, ბატონო, თავი დამანებეთ. ჰომოფობი ხარ? დიახ, ჰომოფობი ვარ. ვარ ჰომოფობი, ამას არ მალავ და არც არასოდეს არ დავმალავ. მე არ მინდა ასეთი არაფერი, ასეთი სიბინძური არ მინდა. ბავშვებმა ევროპაში ბევრი უკეთესია. რა იციან დღეს ბავშვებმა? რა იციან? ჰიუგო წაუკითხავთ? Rame იციან, რაც შეიძლება რომ ფასეული იყოს? Რომელიმე ნაწარმოებზე დაგელაპარაკებიან არა. დღეს შეხედავთ ქუჩაში მოდიან შარვა გამოწკეპილი ბიჭები, ისეთი ტანზე დგანან და ისე აქვთ გამობზეკილი უკანალი, გაგიჟდები რომ მიდის ხანდახან გოგო მგონია. თმაშეღებილი ისე საყურე უკნიდან ვერ წხვდები გოგოა თუ ბიჭი, გაუსწორდები და ანგელოზივით ბიჭია. ეს ხო საშინელება? არ მინდა მე ასეთი კულტურა და დიახ მე ჰომოფობი ვარ. არ მინდა რომ ამას უყურებდე მე სადღაც სკვერში დავჯდები ყავის ჭიქით ხელში და იქრო ესეთები დავინახო. მაღიზიანებს, დიახაც მაღიზიანებს და სურვილი მაქვს რომ რაღაცნაირად შეურაცხყოფა მივაყენო. და გარდა ამისა მე ძალიან კარგად ვიცი რომ მათი უმრავლესობა არ არის ესეთი. მათი უმრავლესობა უბრალოდ მოსპეს იმიტომ რომ ფულია იქ დიდი. ვინც ამას ხადაგებს, არც ის არ არის ასეთი. აი ეს არის ყველაზე დიდი საშინელება, რაც ამ ქვეყანაში შემოიღეს. შესაძლოა სადღაც არიან ესეთები. დიდია ის ქვეყანა და შეიძლება ბევრი იყოს ასეთი, მაგრამ აქ არ არიან ასეთები. აქ ყველა გარყვნეს და გააფუჭეს იმის გამო, რომ აქ ფულია. გარდა ამისა კანონია ისეთი, რომ დაუშვათ მოვიდა ჩემთან გაზეთში, სადღაც ტელევიზიაში,
უნიჭოა, მაგრამ მუშაობის დაწყება უნდა. ვეუბნები უნიჭო ხარ წადი აქედან და მე მსჯი სახელმწიფო ამის გამო, რომ მე დისკრიმინაციას ვახდენ ვითომ. აი ასეთი რაღაცებისთვის იბრალებს ბევრი. იბრალებს და ეს არის ყველაზე საშინელება. Garda amisa çün itit rari es esi arxteba es marti bir prosesi yararız me zalenk arga tekla vidre gadetse ma şema vidod di gamak senda Şvedeti sagare osakmeta ministris Karl Bildt is sitkebi Romeli toriyatas totkmet astkwa da ragat sarat gamak senda vin membro artkwasro me tuto şevt xze rats maksovda çavtere martıl madi debloba İslamur fundamentalizm zesashishia igits armo adgens mtavar mukaras dasaluri civil სათვის. Რადგან ცდილობს ოჯახური ურთიერთობების რეგლამენტირებას და არცნობს გეებს და ტრანსგენდერებს. პუტინი ევროპას მართლმადიდებლურ კედელს უშენებს. აი სად არის ზაღლისთავი დამარხული. Სწორედ ამაშია, სწორედ მართლმადიდებლობა უშლით მათ ხელს. ამიტომ არის ეკლესიაზე შეტევა, ამიტომ არის რომ დააკარგინებს ბავშვებს ყველაფერი წმინდის რწმენა. Ყველაფერი ბავშვი ახალგაზრდებისთვის სულ ერთი სიტყვა სულ ერთი აკერიად პირზე. Სულ ერთია. Აი ეს სულ ერთია ღუპავს ქვეყანას. Ამისკენ მიდის ევროპა. Ამისკენ მიილტვიან რომ აი ამ დონეზე მოგვიყვანონ ჩვენ ეს უძველესი ერი. უძველესი ერი შვილები. Და ეს არის ყველაზე საშინელება. Არ შეიძლება ამ რეკომენდაციების შესრულება. Და კიდევ სულ მინდა უთხრა იცით, ჩემზე პატარები არიან ახლა ხელისუფლებაში ვინც არიან, ხელისუფლების წარმომადგენლები. Ნუ შეეშინდებათ გადაწყვეტილების მიღებას. Გამოვიდნენ სახელმწიფოებიდან გამომდინარე, სახელმწიფოებრივად იაზროვნოთ. Ჩვენ სახელმწიფოს როგორც ჭირდება, ისე გააკეთოთ. Სირცხვილია საქართველოსი ასეთი ბიჭების სიარული. Სირცხვილია საქართველოსი ბაიასნაირი, პატარაიასნაირი ქალების სიარული, მაგრამ რა გინდა რო ქნა ღირსების ორდენით, რო დააჯილდოთ, მე ბავშვს ვეღარ აუხსნი, რატო არ ეკუთვნის მას ღირსების ორდენი. Ეს ძალიან ცუდი ფაქტია. Ძალიან ცუდი ფაქტებია და რაღაცნაირად ძალიან მაგრად უნდა დავდგეთ აი ამ ყველაფრის წინააღმდეგ. Აი ჩვენ რო ქალბატონო, იქ აბსოლუტურად გეთახმებით და მე მიხარია, რომ ჩვენ ფაქტობრივად ყავს შევიძინეთ ჩვენმა ჯგუფმა ესეთ შესანიშნავი ადამიანი ეკან ასყიდაშვილი, რომელიც არის მართლა პროგრესულად მოაზროვნე და თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი დღეს რო ითხოვენ ქალების კვოტირებას პარლამენტში, ჩვენ ამ ფლანგზე ყავს რა თქმა უნდა ქალები, რომლებიც აქტიურობენ, მაგრამ ძალიან ცოტანი არიან. ძირითადად არიან ადამიანები, ესენი როგორ წარმოაჩენენ სიტუაციას, რომ ქალები უნდა იცავდნენ მხოლოდ აი ამ სოდომისტებს. Da ერთი რამე აი თქვენასაც ლაპარაკობდით აი კარ ბილტის სიტყვები და იგივე ჩვენი აი პოლიტიკაზე როდესაც არის აი დღეს ეხლა მე რო გადაცემას ვაკეთებდი ამ თემაზე აი ეხლა ფიქრობდი რომ ვინ ჩამერთო ეთერში მინდოდა სასულიერო პირებთან დაკავშირება და მე ნუ 1-2-ს დაურეკეთა რაღაცა ზოგმა ცოტა ზოგი უკეიფოთ იყო ზოგი საკეიფოთ იყო თუ რაღაცა ნუ არიყვნენ წყობში და მე მივხვდი რომ მოდი იქნებ თავი შევიკავო და რატო იმიტომ რომ სამწუხარო დღეს დასავლეთი ეკლესიაზეც ახორციელებს ზეწოლას ჩვენ ხო გვახსოვს რომ აიღა სპირიდონ სკიფურიშვილს რა არაპატიეს გამოვიდა კაცმა და სიტყვა კონტექსტიდან ამოგდებული ფრაზაზე წამოეკიდნენ რომ იძალადეთო რო თქვა ეს რა კონტექსში თქვა იძალადეთო თუ ძალადობა არისო ეკლესიის დაცვა იძალადეთო მაგრამ ის კი არ თქვა მართლა იძალადეთო და კაცის ლამის დაჭერა უნდათ და რა სანქციები იყო მე არ მიდეღა ჩემთან ტელევიზორში გამოსვლის გამო ვინმე სასულიერო პირი რაღაცა კიდე სანქციების ქვეშ აღმოჩნდეს სხვა მხრივ ესე იგი, ვინც ყველაზე მეტად უნდა ხმა მოიღო სამ თემებთან დაკავშირებით, სამწუხაროდ დღეს აი ის არიღებს. ეს ხო ჩვენ ახლა საგარეო პოლიტიკას არ ვიხილავთ. მე გამოვალ ვიტყვი ვიღაცა ერთ რომელიმე კონკრეტულ აი სასულიერო პირზე, რომელიც აი პირიქით ლაპარაკობს ამ გარყილების საწინააღმდეგოდ ისე რომ თითქოს არაფერია. Და რაღაცა იმ ეკლესიას უპირისპირდებიო. შედალოცილო ვერ გავიგე მე შენი შვილები მაინც არ გეცოდება. Ეხლა აი მაგალითად გაერომ რომ მოუწოდა ამ ქვეყანას. კი ეს გაყრილების კანონი აი გასაგებია, მაგრამ სხვა ეხლა ერთი კანონი ცუდი იყოს და მეორე კარგი იყოს. Ეხლა უნგრეთში რომელიც აი ჩვენ
იდეალიზაციას ვახდენთ ამ ორბანის. კი, გასაგებია, ორბანი ბევრ ამეს პრაგმატულად აკეთებს და მისაბაძია ბევრ ამეში, მაგრამ იქ ეხლა სამაგიეროდ იქ მარშები ეწყობა. უპრობლემოდ. Და არსებობს აგრეთვე ისეთი კანონები, რომლითაც მათ ხელფეხი აქვს გახსნილი. ანუ ერთის მხრივ არის კი რაღაც კანონი, რომ პროპაგანდას ეკწინააღმდეგება, მაგრამ ამავდროულად გარკვეული შეზღუდვები არ არის დაწესებული აი ამ სოდომისტების მიმართ. და ჩვენც თუ ასე მოვიქეცით, ესე არაფერი არ გამოვა. ჩვენ ერთი რამე უნდა დავიმახსოვროთ, რომ თითეულ სიტყვას საზოგადოებისას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჯო პარტია რო ხარ და ამბიცია რო გაქვს, რომ პარლამენტში მოხვიდე. მარტო 9 წლიან რეჟიმზე კი არ უნდა ილაპარაკო, უნდა ილაპარაკო აი ამ თემებზეც, რუსეთთან ურთიერთობაზე, აი ამ გარყვნილებაზეც და კონკრეტულ ნაბიჯებზე რა, რაც უნდა გადაიდგას. ახლა ხალხი გამოდის, აი საზოგადოებისათვის ცნობადი სახეები, ვიღაცისთვის საპატივცემულო, ზოგისათვის არ არის საპატივცემულო და ნახეთ, კაცი ხა რომელიც, ესე იგი, პარლამენტს წვავდა და რო შეხედავ გამოკვეთილად სოდომისტი. ეხლა სპეციალურად არჩიეს კიდე ეს ადამიანი რა. რამადამაც ეს გრიგორიანს მიახდით, კიდე შვები არ წვავდნენ პარლამენტს თუ რა. ეხლა იძერწება ახალი გმირი. ესე იგი, სინდისის ბიჭები ზიან ციხეში და ამაზე ხმას არიღებენ ეს არარაობები. აი აქ ეხლა ამ კლიპში ვინც არის, ყველა არის არარაობა. იმიტომ რომ ეკლესიას ვინც იცავდა, ხმა არ მოიღო და პარლამენტს ცეცს რო უკიდებდა, გამოდის და ლაპარაკობს, რომ ლაზარე გამოუშვიტო. გესმით თქვენ? ალე, ლაზარე გრიგორიადისის დასკვნითი სასამართლოა. ლაზარეს პატიმრობაში დარჩენა უსამართლობაა. ლაზარეს პატიმრობა ყველა ადამიანის პატიმრობაა, რომელიც გამოდიოდა რუსული კანონის წინააღმდეგ. დაუშვებელია ლაზარე მისი საუკეთესო წლები ციხეში გაატაროს. დღეს ლაზარე უნდა სწავლობდეს და ვითარდებოდეს. სისტემას კი ის ციხეში ყავს. არ შეეგუა ლაზარეს პატიმრობას. თავისუფლება ლაზარეს. მე როგორც რუსული კანონის წინააღმდეგ მებრძოლი, თავისუფლად შეიძლება და ლაზარეს ადგილას ყოფილიყავი. თუმცა ის სისტემამ შეარჩია თავისუფლება ლაზარეს. ჩვენ ლაზარესთან ერთად ვიბრძოდით თავისუფლებისათვის და ვაპროტესტებდით რუსული კანონის მიღებას. სამართალმა არა მხოლოდ ფილმებში, არამედ რეალურ ცხოვრებაშიც უნდა იზეიმოს. ის არ უნდა იყოს ციხეში. ლაზარეს მხარდაჭერას გმირობა არ ჭირდება. დღეს მე ვარ ლაზარე. თავისუფლება ლაზარეს. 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 ერთი რამე უნდა ითქვას რა. აი ეს ხალხი ზოგიერთი ახალგაზრდა, ეხა იმ ადამიანზე რა უნდა თქვა? სახელოვანი დედიშვილი ხარ, თბილელზე მაქვს საუბარი. თბილელი, რომელიც აი კიდე ერთხელ ვიმეორებ, დედამისი ალბათ საფლავში ტრიალებს რა, იმიტომ რომ სირცხვილია ის, მაგრამ პრინციპში ხა ისეთი ხალხმა შეირცხვინა თავ. ვის უჭერთ მხარს თქვენ? იმ ადამი ვის უჭერთ? აი თქვენ სიმშვიდეს, თქვენ უსაფრთხოების დაცვას რო უზრუნველყოფს, აი იმ ადამიანის დაცვას რო ცდილობ და იმას უჭერთ ხარს? ვიღაცა შეიძლება კი პოლიციელს გადაცდომა ქონდეს და ჩვენც რაღაცა ვეწინააღმდეგ და პირადად მე ადვოკატი ვარ და მათ უკანონობაზე ვლაპარაკობ, მაგრამ შენ ვინ მოგცა უფლება პოლიციელი დაწვა? შენ ვინ მოგცა, შენ ნაძირალა, შენ რა ცეცხლი წაუკიდო პოლიციელს და ამ კაცს განთავისუფლებას ითხო შენ? და მერე გამოდიან გესმით და აი ყაჩაღობა, ქურდობა რაღაცა ისა და მერე იმ ყაჩაღობა და ქურდობას ლაზარე გაგიხსნის? ვინ გაგიხსნის იმ საქმეს? თუ ის გაგიხსნის, რა ქვია ის შარვალჩახტილი ოცეული? ესე იგი დღესაც ვერ მომინელებია ჩემთვის ამ ვაჟა ექიმზე, რომ სიტყვა თქვი. აი მე როგორ შევედი შეცდომაში, ისე შეიფუთა ეს ყველაფერი, ვიფიქრე, კაცი გადავიდა თავიდან ესე ჩანდა ყველაფერი, გადავიდა საოკუპაციო ხასთან და რაღაცა საცოდავი მეთქი და რა ვიცი და მე მითხრა ერთი ორმა მაგმასე, თლათ არ არის მაგის საქმე და ნუ აკეთებ ეგრეთ განცხადებებს, რომ დაინახავ შენო და მე არ ჩავთვალ ეს საჭიროდ. ეხლა მეც ვაღიარებ ჩემ შეცდომებს, რომ ადამიანი ეხლა შეცდომები ყველას მოსდის, შეუცდომელი ქრისტეა მარტო და მითხრეს, რომ არ არისო მაგი მასე თლათო და ნახავ შენ დაიდება მაგაზე დასკვნებიო. და ხომ ნახეთ მეგობრებო, ეს არარაობა, ეს ვაჟა ექიმი. შენ ექიმი როგორ უნდა გეწოდოს, როცა შენი უსაფრთხოების დაცვისთვის
პოლიციელი თავს წირავს და შენ აი ამ ადამიანზე ლაპარაკობ რომ თურმე ეს გმირია. ეს არაკაცები ესენი და არაქალები ესენი რა. და ყველაზე ცუდი რა არის, ცით მეგობრებო, რომ ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ქვეყანა, რომელსაც იდეოლოგია არ გააჩნია. დღეს წინა პლანზე უნდა იყვნენ მორალურად სუფთა, კრისტალურად სუფთა ადამიანები, რომლებიც ილაპარაკებენ იმაზე, რომ რა ჭირდება ქვეყანას, რა იმ კომუნისტებზე რომ ლაპარაკობთ, კაცო, ესე აუგად. ის იდეოლოგიის სამსახური რო ქონდა და ცეკას მდივანი იყო იდეოლოგიის საკითხებში. გასაგებია შეიძლება იდეოლოგიის სამსახური არ ერქვას და რაღაცა სხვა სახელი დაარქვა, მაგრამ ჭირდება ქვეყანას იდეოლოგია. დღეს ჩვენი ქვეყანა რა იდეოლოგიისა მითხარით ერთი, აი მითხარ, რო კითხო კი ეკონსება, რაში გამოიხატება, მაინტერესებს ეს ყველაფერი. სპექტაკლები იდგმება ზუგდიდის თეატრში, ფალოსებს ვერ გააგდებინე პირიდან. ვასო აბაშიძის სპექტაკლები, ვასო აბაშიძის თეატრში სპექტაკლები იდგმება, ქალები ქალებს კოცნია, კაცები კაცებს კოცნია. რა, მაშინაც კი იყო ეგეთი ხალხი, მაგრამ რა, როგორ გადმოცემდნენ იმ სპექტაკლებში, აი მაგნაი ხალხს, ხო ვიცი ჩვენ, თორე რა, მაშინაც ეხმიანებოდა თეატრი და კინო, აი ეგეთ სოდომისტებს, მაგრამ არა ასე მანდამა ის, ბარემ სექსები აჩვენეთ, ბარემ, ხო? თუ ყველაფრის გადმოცემა გინათ, ეხლა თუ ეგეთი ადე კიდე მერე კაცი კაცთან როგორ სექსაობდა ქალი ქალთან, ეგეც საჩვენეთ, მაგრამ თუ თლიანად გინათ ყველაფრის ჩვენება. მაგრამ მაგათ მაქამდეც მივა საკითხი, თქვენ თუ გონიათ რომ არ მივა. ფილმები ხო გადაიღეს, სადაც ქართული ცეკვა შეურაცხეს. და ამას ამის პოპულარიზაციას და ამის სახალისებას ახდენს ეს უვიცი ქალი სალომე ზურაბიშვილი. აი ეს ნაძირალა არარაობა. აი ესეთი სიტყვებით მე რო ლაპარაკობდი ამ ქალზე, მე მეუნებოდნენ რომ ქალია ბოლო-ბოლო და რა არის. ჩემთვის სამშობლოს მოღალატის მიმართ ცენზურა არ არსებობს. სამშობლოს მოღალატის მიმართ მე კორექტული ვერ ვიქნები. მე შეიძლება კორექტული ვიყო რაღაცა ოპონენტის მიმართ, რომელსაც არ ვეთანხმები, შეიძლება არ მომწონს პოზიცია, ცდება კი, მაგრამ ქვეყნის მოღალატის მიმართ ცენზურა არ არსებობს. ეხლა დედას ნამდვილად არ ვაგინებ არავის, იმიტომ რომ თქვენ ხსენთ პატივს, რა თქმა უნდა. მაგრამ ამ და ამ ქალს ეხლა ვინც ამას ლაპარაკობდა, თვითონ უარესად ესე იგი რადიკალები არებთ, რომ მე ვიცოდი ეს ქალი ვინ იყო. და დღეს აი გეუნებით, აგერ მოგვიწოდა გაერომ, რომ მეტი სოდომია, წახალისება, აგერ ამერიკის შეერთებულ შტატებში გითხარ განახეთ სიუჟეტი, როგორ ესე იგი გაორმაგდა ეს ხალხი. ჩვენთანაც ეგ იქნება რა. ჩვენთან სამწუხაროდ. იმ დღეს თქვა ამ კაცმა, კაცო ტრისტანმა და აიტაცეს ეს მისი ნათქვამი. სალომე ბოზმა დააჯილდოვა თავისი ბოზი დაქალებიო. და მართლაც ისეა. შეკრიბავს ამ ბოზბანდას, იქ თანამშრომლებიც ალბათ ბოზები ყავთ სალომე რა. დღეს მე შევარცხვინე ის კაცი და ქალი, ვინც სალომეს რეზიდენციაში მუშაობს. და ყველაზე გული მწყდება დავით თევზაძეზე. შეკაი კაცო, აფხაზეთში ბრძოლობდი და სამაჩაბლოში ბრძოლობდი, მე მგონი. ეხა კი გამსახურდიას წინამდეკაც იბრძოდი, ეგეც ფაქტია, მაგრამ არ აქვს ხვენია სალომეს გვერდით როგორ ახარ? ქალი რომელიც ესე იგი სოდომისტებს აჯილდოვებს, შენ რას გიხდიან აქ მაგი უცხებაში? რას გიხდიან, მაინტერესებს ასეც? ეგ იგივეა, რომ მიშასთან გემუშავა იმაში, რა ქვია, სააკაშვილთან. თავმოყარი ადამიანი პრეზიდენტის რეზიდენციაში დღეს არ იმუშავებს, არა. როგორ შეიძლება სალომე ზურაბიშვილის აი ამ რეზიდენციაში იმუშაოს ნორმალურმა ადამიანმა? როგორ შეიძლება ნორმალურმა ადამიანმა იმუშაოს თავარახზე, ფორმულაზე და რა ვიცი, კიდე აი ამ პროპაგანდისტულ არხებს? ეს მიტყვე. დღეს სამწუხაროდ საგანგაშო მდგომარეობა არის ჩვენ ქვეყანაში. ეხლა თუ სიღრმისეულად ჩავწვდებით, ნახეთ ჩვენი თაობა, აი ჩვენი თაობა დღეს არის მხოლოდ და მხოლოდ აი როგორ იცი, შენარჩუნებული გვაქვს ჩვენი ქართული იდენტობა და ჩვენმა თაობამ დაინახა პირდაპირ თუ როგორ იღუპება დღეს ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები და ეს ღიად ჩანს უკვე. და მე საზოგადოებას მიდავ მიმართო, რომ ნუ ვართ ასე მშვიდად. შვიდათ, ნუ ვართ ასე მშვიდათ და ნუ ვართ ესე წყნარად, რადგან იცოდეთ, რომ დღეს ჩვენია ეს თითოეული ახალგაზრდა, რომელი ახალგაზრდა დღეს აი ამ იდეოლოგიას მისდევს. სკოლებში არიან შესული, ბაღებში არიან შესულნი და წამლავენ ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს, ჩვენ შვილთა შვილებს და ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული
გათვლა იმასთან დაკავშირებით, რომ რაც უფრო მეტი გარყვნილი ჩვენ თაობა გვეყოლება ქვეყანაში, მით უფრო მეტად ადვილი სამართავი არის. ეხლა გაერომ ჩაყო უკვე ცხვირი და გაერომ კი ახლა ნატოს გამოა უკვე და ნატოს დაიწყოს პირდაპირ მითითებებს და პირდაპირ დირექტივების მიცემას, რომ ამ მიმართულებით თქვენ გააქტიურეთ მუშაობა და რაც უფრო მეტი გარყვნილი გეყოლებათ ამ ქვეყანაში და რაც უფრო მეტი არასწორად ტრადიციის მიმდევარი ადამიანები გეყოლებათ ქვეყანაში, ეს არის უმეტეს ღირებულებების დაცვა, ეს არის უმეტეს წინსვლა, ეს არის უმეტეს ქვეყნის აღმშენებლობა, ეს არის დაღუპვა ქვეყნის, ეს არის თაობის დაღუპვა. ვიღუპებით ხალხო და დამიჯერეთ, ვიღუპებით. ძალიან ცუდად არის საქმე ჩვენ ქვეყანაში, იცოდეთ. გაიარეთ ქალაქში, რა ხდება კაცო? ამდენი კიკინებიანი ბიჭები, ამდენი ესე იგი გაიხედავ და ეს რაღაც დათო ტრაკუ, სადაც მიმდგარია ქალები და სულაც დახატულები დაიარებიან თერქვი მაშინ რაღაცა ქვია ქალაქში. ნახეთ მე საშინელება არის, რა არის ეს საწუ ამდენი საყურები. მე კიდევ ახლა რაღაც ცხვირში გაიყარეს, კიდო მე მახსოვს ცხვირში კებას კატანკა მართულს უყრიდენ ღორებს, რომ ბოსტანი არ ეჩუჩქნათ, ხო? და ეხლა კაცო სადაც გაიხედავ და ეს ახალგაზრდა გოგოს ცხვირში ეს კატანკა მართული გაყრილი და დაიერება ქალაქში. რა არის ეს? რა სიგანიშნებელი არის? ეს არის სწორედ იმ გარყვნილობის მანიშნებელი არის და ეს არის სწორედ იმის მანიშნებელი, რომ ქვეყანა არ გამრავლდეს. ნახეთ, ყველა მიმართულებით გვებძვიან, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ამ მიმართულებებში ჩაბმული არის სწორედ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, სწორედ ეს ბაია პატარეიები, ლომჯარიები და ყველა ეს სექტანტური ხროვა, რომელიც დღეს პირდაპირ ფინანსდება ასეთი ესე იგი საქმიან საქმის და პროპაგანდის გავრცელებისათვის და ამას ჭირდება დღეს სწორედ მართლაც გაერთიანება და მე დღეს ახლა და ყოველთვის დავდგები იქ სადაც ჩემ ქვეყანას ჭირდება და ხელისუფლებამ ეს კარგი არის რომ წამოწია ეს თემა და აუცილებელი არის, რადგან ალბათ დაინახა უკვე ხელისუფლება რომ ამ ეს ქვეყანა იღუპება და მთელი საქართველო დაგიდგებათ გვერდში, მთელი საქართველო დაგიდგებათ გვერდში იმ კანონ პროექტის მიღებასთან დაკავშირებით, რომელი კანონ პროექტის ითვალისწინებს LGBT პროპაგანდის აკრძალვას ჩვენ ქვეყანაში. ქვეყანაში, რადგან ქვეყანა ჭირდება დღეს გამრავლება, აღარ არის, ვეღარ მრავლდება ჩვენი ერი. ნახეთ, ვეღარ მრავლდება. გარბიან საზღვარგარეთ, აქ კიდევ მამაკაცების 80% საჯერ სიხთის ოჯახური ძალადობისთვის, რომელიც სპეციალად არის შექმნილი და სად არის თქვენ საგინახიათ ქართველი კაცი მოძალადე ქალთან მიმართებაში. ოდითგანვე ქართველი კაცი ქალს ყოველთვის და მანდილოსას პატივს სცემდა და ის ყოველთვის წინა საფეხურზე აყენებდა და ყოველთვის იყო მისთვის იდეალი და დღეს ახნეს. დღეს სწორედ აი ამ დასავლეთმა, ამ ევროპამ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სპეციალურად გააკეთეს და სპეციალურად შექმნეს ესეთი სტატისტიკა ჩვენ ქვეყანაში, რომ თითქოს საქართველოში მამაკაცების 80% არის მოძალადე. არავით არ შემთხვევაში. ეს არის გაკეთებული და ეს არის შექმნილი იმისათვის, რომ არ გამრავლდეს ჩვენი ერი და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ერი რო არ გამრავლდეს. აი 1000-ნაირი სიმაღლეზე კანონები შემოაქვს ამ ქვეყანაში. 1000-ნაირი ყოველივე, ესე იგი აბსოლუტურად ყოველივე მოქმედებებს აკეთებენ იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში ჩვენმა შვილებმა და ჩვენმა მომავალმა თაობამ სწორედ აი ესეთი არასწორი მიმართულების ზით ისხოვრონ და ამას ჭირდება ბრძოლა. ეს არის ხალხო მტერი, ისეთი მტერი არის ეს მტერი, რომელი მტერიც არ გაჩერდება. აქ უზარმაზარი თანხა ამათ, დიდი თანხები, დიდი ფინანსები მოდის და ამ ფინანსებიდან გამომდინარე ესენი აკეთებენ იმას, რომ ქვეყანა გარყვნან და ჩვენ უნდა დაუდგეთ წინ ამას. ჩვენ უნდა გადავკეტოთ და მოახერხოთ ის, რომ ჩვენ ფინანსური წყაროები მათ გადავკეტოთ და ჩვენ უნდა მოახერხოთ ის, რომ ჩვენ ხელისუფლებამ ავაიძულოთ და ხელისუფლებასთან ერთად ვებრძოლოთ ამ სიმახიჯეს, ამ გარყვნილობის პროპაგანდას და ამერიკის შეერთებული შტატები იქნება, გაერო იქნება თუ ნატო იქნება, მე არ მაინტერესებს, რადგან ისინი დღეს ჩემი ქვეყნისათვის არ არის დადებითად განწყობილი და ისინი პირდაპირ ებრძვიან ამ ჩემი ქვეყნის ტრადიციებს და ჩემი ქვეყნის ეკლესიას. ბატონი ტრისტანის აღშფოთება არის სავსებით ბუნებრივი. კაცი, რომელიც სამჯერ დაიჭრა ბრძოლის ველზე, სამჯერ. კაცი, რომელიც პირდაპირ უყურებდა, როგორ იხოცებოდა ჩვენი მართა პირტიტველა ბიჭები ბრძოლის ხაზზე და დღეს ის ხალხი, ჩვენ ყავდა ახალგაზრდები, რომლებიც თავით კერცს უშვერდნენ ტყვიას და დღეს ყავს ახალგაზრდები, რომლებიც კერცს უშვერენ იმას, რა ქვია, მეორე ახალგაზრდას და ესე იგი ამით არიან დაკავებული სოდომით. ამ ლაზარეს უძახიან კაცო, გმირს ვერ გავიგე მე. ამ პირწავალი პიდარას კაცო გმირს. აუ ამრავი გმირები ყავს ხალხო. უამრავი გმირები ყავს. მე აი სალომე შეგმოგმართავ, შენ შე ქუჩა ქუჩა მოწანწალე ფუფალა.
შენ მოგმართავ უამრავი გმირები ხვ ჩვენ ქვეყანაში აფხაზეთში სამაჩობლოში ნაობარი ბიჭები ვაჟკაცები ვეტერანები უამრავი სამხედროები ხვავს შენ დღეს რომლების დღანან საქართველოს სადარაჯოზე და რომლების დღეს პირდაპირ აი ესე ისავენ ტკიცად ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ხო უამრავი ადამიანები არიან დღეს სამოქალაქო პირები გმირები ღვაწმოსილები და ამაცი არაფერს არ აკეთებთ ამათთან მიმართებაში არანაირი აბსოლუტურად თქვენ ღონისძიებებს არ ატარებთ რომ ამ ადამიანებს დაუფასოთ შრომა დაუფასოთ ბრძოლა და ვის ამ პიდარას დაჯილდოვებთ ამ გათავსებულ და ამ იმას რაღაცა ქვია ფემინისტ დაჯილდოვებთ ამ ბაბუცა პატარაია ეხლა ჩვენში რო დარჩეს აი ამ ხელისუფლების ბრალია ის რომ აი ამ ქალის ხელში ჩაგვაგდო ეხლა კი ლაპარაკობენ რომ აიო რეიტინგი არ ქონდაო მასო და ჩვენო ყველაფერი გავაკეთეთ რომ შედალოწილო თუ რეიტინგი არ ქონდა ვინაგი ჟიტა ძალას ვინ გატანდა რომ ეს ქალი შემოგწერეთ აქა რა მე არ ვიცი ეხა შეიძლება კაც შეეტენოს ქალი რაღაცა სექსუალური აქტი რო ექნება იტყვიან ხოლმე შეეტენაო რომ ცოლა წაიყვანოს და ეს ქალი ვერ გავიგეთ თქვენი ხმარეთ რომ შენ შეგვეტენა ა ვერ გავიგე თქვენ იხმარეთ და ჩვენ შეგვეწენა ეს ქალი თუ რატო უნდა შეგუწენდოდა საქართველოს ეს ქალი ჩვენ რა შეგვეწენა რასაც ქვია რა და ვითმეთ ამდენი ხარი რა რა უბედურება აი რა დავაშავეთ ასეთი და მე იმის ეჭვიმა კიდე რომ მეორე აი ეს რო იქნება რაღაც რომო არჩევნები კიდე უარესი არ შეგვეწეროს რა რა უბედურება აი რატო უნდა გაიყაროთ მახათი ერთ ადგილას ჯერ იყო ის პლასტენინა შეგვწენეს კაცი რო და ეხა აი მე რო უკვირდებით მე ერთრამეს გეტყვი თქვენ პირადად რა თითეული ადამიანი ძვირფას ტელემაყურებლობ ერთრამე იცოდეთ საქართველოს ეხლა აი ამ უახლოეს ისტორიას რო გადაკეთოთ უნდა თქვათ რომ ყველა ოცნება ასრულებადია თორე ეხლა როგორი ფიქრებდა ეხლა პლასტენინა მარგველაშვილი რო გახდებოდა საქართველოს და ხო დავითისა და თამარის ქვეყანაში პირველი პირი როგორ შეიძლება პლასტენინა გამხდარიყო ისა ან ეს ბოდიში და სულიერად და ხორციელად მეძავი ქალი გახდებოდა პრეზიდენტი მე აღარ გამიკვირდება ეხლა რო კესარია გახდეს ან ეხლა ისა რა ქვია ვიღაცა კიდე დომენიკ მანგო გახდეს ამ ქვეყნის რაღაცა რაღა განსხვავება მე დიდი არის სხვაობა თქვენ გონია იმათ და იმას შორის ჩიჩოლინა რო ყავდათ იმაში ტელეში როგორ გიკვირდა ხოლმე არა ის პარლამენტში არა როგორ გიკვირდა ხოლმე და ეხლა ერთი ბოზი ყველგან შეიძლება იყოს ეხლა პარლამენტში ყველგან არის ბოზები ეხლა თქვენ თუ გონიათ ამ პარლამენტში არ იქნება ბოზები ცავსე ეს პარლამენტი და ეხლა იმ ქალმა ეხლა იმ კაცმა ბოდიში და ის გადააეს იმას და ასაკი დაწია კონსტიტუციაში ცვლილება მოახდინა საკონსტიტუციო ცვლილება რომ ერთ-ერთი მისი საყვარელი შეეყვანა იმაში პარლამენტში ხო და ო მიშაზე ვლაპარაკობ ვიზე ვლაპარაკობ ხო და ესე იგი რა გიკვირთ ხალხო რა გიკვირთ რა და ეხლა აი რო ვლაპარაკობთ იმაზე რომ ესე იგი ადამიანებიო არ უნდა გააკეთო წინასწარ გახსოვთ ალბათ ჭიდაობის ფედერაციაში სკანდალი რო დაიწყო როგორ დაჩაგრეს ზურაბ დათუნაშვილი ეს კაცი ვიღაცას მართლა შევიდა შეცდომაში მართლა და თქვა რომ აი ესე იგი ეს კაცი ხედა თუმე რაში ყოფილა საქმე ეს კაცი ყოფილა პროვოკატორი დაუპირისპირდებ გეგეშიძეს ის კაცი არაფერ შუაში არ არის გეგეშიძე ეს პროვოკატორი ყოფილა რა და ესე იგი მოუწყო პროვოკაცია იქ ამან და თურმე რა გქონია მიზნად რომ აი ამ თავისი პოლიტიკური რაღაცა დევნილობით მე ამ ნაცებთან კავშირში ყოფილიყო და კაცი დავით აღმაშენებელს ედრება ესე იგი ლუნატიკები არის რა ნახეთ ერთი რა განსხვავდება ეს შეუერთ და ესე კაცი რო ქართველი კაც კაცად რო თვლი და იმას რა ქვია გვარამიას პარტიაში რო შეყვა აი ამ ქათმების ფერმის რაღაცა დირექტორთან ნიკა მელიაზე ვისაც კი რაღაცა ცოტა სიმპატიები ქონდა ისინიც უკვე ახლა ნიკა მელია რა ვიცი მე შედალოცვილო რაღაცა თუ მართლა კაცობა შექჩენია გამოდი მაგ პარტიიდან რა რა გინდა მექათმე და ქათამთან მართლა რა და ახლა ნახეთ ერთი რაღაცხედება საკეთებს გადავწყვიტე რა თუ შემოვიდოდი პოლიტიკაში ანუ იმის ამბიცია მქონდა რომ დავით აღმაშენებელზე უკეთესი საქართველოს შემეკ ესე იგი დავით აღმაშენებელზე უკეთეს საქართველოს უნდა შექმნას ამად და გვარამიებ რა ბიჭო რა უბედურება ეს აი ესე იგი არა დავით აღმაშენებელზე ნამდვილად უჩასხვიდა ის არა დავით აღმაშენებლის სახელი დაერქვა იმ ჯუნიორ ვაშაძემ კაცმა რომელმაც სოდომიის აქცე მოაწერა ხელი დავით აღმაშენებელმა რომელმაც ქუსლები დააჭრა ამ სოდომიის გამო იმ სასულიერო პირებს
კაცმა სოდომის აქტზე მოა და დავით აღმაშე. Ესე იგი ფასიანი არის, ქვია თამამები იმას, რა ქვია, კლუბ სადაც ესე იგი გარყილება არის. Და ეძი კაცი გამოდის და ნიკა გვარამიას და იმის პარტია ყოფილა დავით აღმაშენებლის ის ეპოქა უნდა შექმნა. ეს მითქვი და ძალიან სამწუხაროა, აი ჩვენ ახლა ვისაუბრეთ იმაზე, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში აკრძალულია ეს LGBT პროპაგანდა კი არა, საერთოდ ეს ადამიანები აკრძალულები არიან. მაგრამ ყველაზე ცუდი რა არის, იცით? ყველა მიცის ეს. სადაც აკრძალულია, ძირითადად ეს არის ისლამურ, ნუ მუსულმანოს სამყაროში, ყველა აქ ჩამოდის ამ სიბინძურისთვის. ყველა და აი ამის აღიარება ხმამაღლა არ უნდა არავის. მეტი საქმე მათ აქ არა აქვთ. ჩამოდიან და აი აქ ქართველი ბიჭები, გოგოები, აი ესე ყავთ ამათ და აი ამ სიბინძურისთვის ჩამოდიან. გესმით და წარმოიდგინეთ თქვენ ახლა პრეზიდენტზე ვლაპარაკობთ, რომ ეს პრეზიდენტი, ნუ მაპატიოს ახლა მსმენელს, ჩამოეთრა, წაეთრევა. იყო თუ არ იყო რაღაცა ისტორია შემოინახავს, რომ რაღაცა ესეთი პრეზიდენტი წავდა მეხუთეთ ამ ქვეყანას. მაგრამ ბაიადვალიშვილი ისეთი ოჯახიდან მოდის და ისეთი სახეა. ხო ეს მსახიობია, მის დედას პატივცემდნენ, მის ოჯახს და მსახიობია ბოლოს და ბოლოს, ვიღაცას მოწონს და რაღაც სპექტაკლებში თამაშობს და არის ეს გარკვეული სახე. აი სალონეზურაბიშვილი სახე არ არის, ბაია სახეა. და აი რა საკეთებს ბაია? წამით არ უფიქრია, რომ აი ამას რო გავაკეთებ, ჩემზე რასი? აი ეს არის გულდასაწყვეტი ყველაზე მეტად. Ну ვაჟა ექიმოზე აღარ ვლაპარაკო, ვაჟა ექიმო ხო გასაგებია, მაგრამ და იქ ვინც არიან წარმოდგენილები, ახალი გუშინ საიდანაც გამოჩეკილები გონიათ და ამითი პოპულარობა უნდათ რომ მოიპოვონ, მაგრამ ბაია დვალიშვილმა არ უნდა გააკეთოს და ასეთმა ავტორიტეტებმა არ უნდა გააკეთონ ეს და ეს არის ძალიან გულდასაწყვეტი რა და აი ამას ვამბობ. ყველაზე მეტად საშიშია ის, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. ვისაც არ ეზარება, საქართველოში ჩამოდის ამ გახრწნილებისთვის, ამ გათახსირებულ საბოზაოდ, ამ კაცი კაცთან, ამათ ყველა აქ ჩამოდის. ყველა აქ ჩამოდის და მერე მათ ქვეყანაში თუ კი რამე ხდება, დგანან და ჩვენი ქვეყნიდან აპროტესტებენ. ესეც საშიშია. ესეც საშიშია და აი ეს ყველაფერი უნდა იყოს კონტროლირებადი, მათი შემოსვლა, მათი გასვლა, რა მისით, რა მიზნით, რისთვის არიან ჩამოთრეულები, რა უნდათ ჩვენ ქვეყანაში, რასაკეთებენ აქ? გეთანხმებით, გეთანხმებით, ბატონო ეკადა, ეხა ჩვენ აი ამ თემაზე გვეყოლება სტუმარი ჩართვით, პროფესორი, ძალიან ავტორიტეტული პიროვნება, რომელსაც უშუალოდ აშეხება აქვს აი ამ ახალგაზრდების ფორმირებასთან და მან უკეთ იცის აი რა პრობლემებია ამ სფეროში. პოლიტოლოგი პროფესორი ბატონი ედიშერ გვენეტაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ედიშერ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ. მიესალმები მაყურებელს. მადლობა ჩართვისთვის. გაიხარეთ ბატონო ედიშერ. აი ხა ჩვენ ვლაპარაკობთ იმ გამოწვევების შესახებ, რაც ამ ქვეყანაშია. ჩვენ ერთნიშნულად ავნიშნეთ, რომ ძალიან სწორია გადაწყვეტილება აი ამ გარყილების პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონ პროექტის გარკვეულ ინიცირებაზე, რომელიც ხელისუფლება გააკეთა განცხადება, რომ ისინი აპირებენ ამ კანონის მიღებას და ეხა თქვენს კიდევაც რომ რუსული კი არაო, საბჭოთა რო დაარქვანო, მაინც მივიღებთ ამასო, რაც არ უნდა დაარქვანო რა და მე მახარებს რომ ესეთი პათოსი არის, მაგრამ თავის მხრივ თუ ეს კანონი არის, მაშინ სხვა კანონებიც უნდა გაუქმდეს, იგივე ანტიდისკრიმინაციული, რომ თუ არსებობს ეგეთი კანონი და ანტიდისკრიმინაციული წინააღმდეგობაში მოდის და აგერ ეხა მოვისმინეთ, თქვენ გვისმენდით თუ არა, არ ვიცი, გაერო მოგმართა რეკომენდაციით. ესე იგი პროკურატურა, საგარეო საქმეთა სამინისტრო, სახალხო დამცველის ოფისო, აი ეს სოდომისტებთან დაკავშირებით, რომ რაღაც მიიღეთო ზომებიო, რომ მაგენი დაჩაგრულები არიანო და მათი გარკვეული პოპულარიზაციისათვისა და მათი ვითომუფრობები, ვითომ ეს უფლებების დაცვა რაში იგულისხმება თქვენს კარგად იცით. რომ ნუ მოკლედ გაატარეთ ეგ პოლიტიკაო. იმავდროულად აგერ ამერიკაში გაორმაგდა აი მაგ სოდომისტების რიცხვი, ესეც ფაქტი არის. როგორ ფიქრობ თქვენ, აი რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება, რომ ჩვენთან არ მოხდეს ის, რაც ამერიკაში მოხდა? ეხა ჩვენ ქონდა ლოზუნგი კომუნისტების დროს, დავეციოთ და გავასწროთ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ეხლა მანდამაინც ამაში თუ გავასწრებთ, ამ უბედურებაში, კაიში გავასწროთ და ისე ისე გვაძალებენ და ისე იმაქშვებიან, გვიტევენ რომ მანდამაინც გვეუბნებიან რომ ჩვენ გაგვასარითო რა და აი რა სიტყვით რა უნდა გავაკეთოთ რომ მართლა ეგ შავი ჭირი ჩვენთან არ დაიბუდოს და არ გავრცელდეს?
ბატონო ნიკოლოზ, იუმორის მოყვარული კაცი მძაფრები და მეც იუმორით გავაგრძელებ. იყო მაგის გაგრძელება ანეკდოტი, ქუთაისელს უთხრეს ეს. ხო, უნდა დავეწოდოთ, წავეჭი ხრუშოვის დროსა ეს ამბები რა, რომელსაც თქვენ ბძანებ და უნდა დავეწიოთ და გაუსროთ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ქუთაისელმა უთხრა, კიო ბატონო, დავეწევი და გაუსროთ, მაგრამ შარვალი მაქვს უკან გამოხეული და რო შეხედავს ეს იქნება ძალიან ცუდიო. Analogiური სიტუაცია დღეს იქეთ იმხარე შარვლის გამოხების ადგილას იქეთებიან უმეტესად მაგ ერთ ხალხი რომლებიც ამას იცა არ მიკვირს რატომ რასაც თქვენ ლაპარაკობთ ახლა გაეროზე რატომ არ მიკვირს ჩემო ძვირფასო ბატონო ნიკოლოზ იმიტომ არ მიკვირს რომ მითხარით გაერო გადაიქცა რა დიცი მართლა სოდომისტების დაცვის ორგანო მეტი სოფლიოში ვერავით არ კონფლიქტი მითხარით დამისახელოს ერთი ვინმე გაერომ რომელიმე კონფლიქტი თუ მოაგვარა განსაკუთრებით მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა და 90-იანი წლებიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე ფაქტობრივად გაერო არის სტატის ორგანიზაციად გადაქცეული რომელმა სტატისტმა ორგანიზაციამ უპირველეს ყოვლისა აფიქსირა თუ სადმეა კონფლიქტები და ახლა ამას თუ მოესწრებოდი არ მეგონა გაერო გადაიქცა ვიღაცების უკანალების დამცავ ორგანიზაციას კაცო არ წერია ბატონო ნიკოლოზ თქვენ იურისტი ბრძანდები და მე ისტორიკოსი ვარ მაგრამ არსად არ წამიგითხავს გაეროს წესდებაში ვინმეს უკანალი უნდა დაიცვას გაერომო არამედ პირდაპირ წერია იქა რომ უნდა იქნეს სახელმწიფო და სუვერენიტეტი დაცული რა გითხრათ იცი არა ჩვენ ეგრე გვეუბნებიან რომ მაგაზე გვიტევენ ეხლა რომ მაგი ხო ესე იგი ქართველ კაცს შესანიშნავად აქვს ეს ნათქვამი უსაქმო კაცი რაღაცას სადღაც რომელიღაცა ადგილს მახაც იყრიდაო ანალოგიური სიტუაცია ზუსტად და აქედან გამომდინარე მე მინდა გითხრათ რომ მე მივესალმები იმ ამბავს რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ წამოიწყო ჩვენმა ხელისუფლებამ წამოიწყო და დარწმუნებული ვარ ამას ბოლოში აუცილებლად მიიყვანს და ძალიან კარგ დროსაა ესა წამოწებული. რატომ არის წამოწებული ძალიან კარგ დროს? პოლიტიკაო, ჯერ კიდევ დიდი ჰეროდოტის არა ქვი არისტოტელი ამბობდა, რომ ხელოვნებაო და ხელოვნების ნიმუშად არის ქცეული ის, რასაც ჩვენი ხელისუფლება დღევანდელ დღეს აკეთებს ზუსტად ამ ნაწილში. რატომ? მიიღო აი ეს ამ კანონის შემოტანა დაიწყო როდის? როდესაც ასარჩევნო წელს და აგერ ბატონო რომ არიან დაჩუმებულები ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერები სიმნამდვილეში კი მეხუთე კოლონის წარმომადგენლები რომლებიც დარწმუნებული ბრძანდებოდეთ საქართველოს მოსახლეობა თუ მიიღეს არჩევნებში რომ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას და თუ მოიგეს მეტი არაა ჩემი მტერი მაგათი როგორც ბაბუაჩემი მოიგებს ახლა არჩევნებს ისე მოიგებენ ესენი არჩევნებს მაგრამ იმ შემთხვევისათვის დღევანდელ დღეს მიშა სააკაშვილი და მისი ხელისუფლება ხრო არ ყოფილიყო და დღევანდელი ესენი ერთია ვინც დღეს ოპოზიციაში აბსოლუტურად ყველა იშვიათი გამონაკლისების გარდა აუცილებლად ესენი მიიღებდნენ ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას. ამიტომ სასრულად აუცილებლად საჭირო არის ძალიან დიდი ახსნა განმარტებითი მუშაობის ჩატარება. რა აზრით? მე შორს ვარ იმ აზრისაგან, რომ ვინმე უნდა დაიჩაგროს. არავინ არ უნდა დაიჩაგროს. კანონის წინაშე უნდა იყოს ყველა თანასწორი. და ზუსტად არისო ამის შესახებ ასეთი დიდი ამბები საქართველოში ატეხილი, მაგრამ ჩვენ არავის შინაურ საქმეებში, არავის ოჯახურ საქმეებში და არავის ბუნაგებში არავინ არ მიძვრებოდა. საკუთარ ოჯახებში ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რაც უნდათ ის უკეთებიათ, მაგრამ ვერცერთ შემთხვევისათვის ეს ადამიანები ვერ უნდა შევიდნენ იმ ორგანიზაციებში, რომელსაც ქვია სკოლამდელი დაწესებულებები, ვერავითარ შემთხვევაში ვერ უნდა შევიდნენ სკოლებში და ვერავითარ შემთხვევაში ვერ უნდა შევიდნენ თავიანთი პროპაგანდითა და აგიტაციით უმაღლეს სასწავლებლებში. ამისათვის საჭიროა აუცილებლად ძალიან დიდი. თქვენ ძალიან კარგად იცით, ხა თქვენ უნივერსიტეტში ეგენი არ შემოსულან, ეს არის გპი, მაგრამ გპი კაცების უნივერსიტეტია ის, კაცებია. კი ბატონო, და ძალიან კარგი რექტორი ყავს ბატონი გურგელიძე. ბატონი კაცია.
ბატონი გურგენიძე, რომელსაც ძამთად ეროვნული კაცი არის და მე მას პატივს ავცემ, ახლა აი კაცური კაცია, საქმის მკეთებელი კაცია და მე მას, რა ვიცი, ყოველთვის მხარდაჭერას უწოდებ ჩვენი, მაგრამ მე მაგას ვერ ვიტყვი სხვა ტიმებზე, უნივერსიტეტებზე. ეგლა ვიღაცა შეიძლება რომელიღაცა რექტორი სუფრაზე ყალწებს მასვე ბატრიალებს, მაგრამ შედალოცვილო მთელი უნივერსიტეტები, ჯავახიშვილი, ის რა ქვია, ილიას უნივერსიტეტი, ეს ბეკერძო უნივერსიტეტებში გამოტენილი რო გაქ ნაცებით, ვერ გავიგე რა უბედურება. ერთხელ ერთ-ერთი მედია საშუალების წარმომადგენელს უთხარი, რომ ჩვენ ნაცებით, ნუ ნაცები ყავთ მეთქი, სულ მეთქი და რა ხდება მეთქი და რა უქნა, მე სამსახურიდანო ვერ გავუშვებ მაგათო და შედალოცვი, რომ სამსახურიდან კი სახლიდან უნდა გაუშვა ისეთი ადამიანი, ვინც კი არის მაგნაერი აზროვნების და შენ ვინ მოგცა იმის უფლება სახელმწიფო დაწესებულებაში, აი ეს ამომგდებები და ეს სოდომისტების ფული მისცე. ადე კიდე შენ მიეცი ფული, თუ გინდა შენი ფული მიეცი და ჩვენ ხო ხედავთ, რომ უნივერსიტეტებში არის კატასტროფული სიტუაცია. კატასტროფული სიტუაცია. და აი ხა ჩვენ რო ვლაპარაკობთ, რომ ვითომ რო აი რაღაცა პრობლემა არ შეიქმნება არეულობის. ჩვენ ხო ვიცით, რომ წამყვანი ძალა ყოველთვის ყოფილა პროცესების დროს უნივერსიტეტ, ანუ ახალგაზრდობა. იგივე ეროვნული მოძრაობის დროს, იგივე სხვა დროს და ეხლა ამათ ხელში რო არის, უცბად შეიძლება არაფრისგან იქუხოს ყველაფერმა და ეს სტუდენტები გამოიყენონ ყველაფერი უბედურებისთვის. და რატო ხდება ბატონო ედიშე, რა ვიცი, მე ამ განათლების მინისტრი ვერ გავიგე, ახლა ამდენი ხანი ვაცადეთ კი ბატონო და რაღაცა რეფორმები არის საჭირო, მე მგონი. ყოველ მიზეზ გარეშე ჩასატარებელია რეფორმები და ყოველ მიზეზ გარეშე საჭირო არის ამავე დროს ძალიან დიდი მუშაობა ახალგაზრდებთან. რატომ არის ეს მუშაობა საჭირო? იმიტომ არის, რომ ახალგაზრდობამდე მივიტანოთ ის ახალგაზრდობის ნაწილამდე, ვლაპარაკობთ იმ აგრესიულ ნაწილამდე, რომლებიც მაგათ ჩათრეული ყავთ. ძალიან მაგრად ყავთ ჩათრეული, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ ის ახალგაზრდნები, ახალგაზრდობის ნაწილი, რომლებიც გაუთვითცნობიერებლები იყვნენ, სწორედ მათ მოახდინეს ის, რაც გააკეთეს 7 მარტს, როდესაც შარდავდნენ ქაშუეთის ეკლესიის ეზოში, როდესაც რუსთაველი ისე აოხრეს, რომ ჯალალედინსა შეშურდებოდა და როდესაც ფალოსებს ახატავდნენ რუსთაველის თეატრზე. აი ეს ადამიანები ყავს, ეს ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილი და ეხლა დასამალი არ არის, გადაღებულია კიდევაც და ის და ვიდეოები, რომ მათ ნარკოტიკებით, ამ ახალგაზრდობის ნაწილს ნარკოტიკებით ამარაგებდნენ. თორემ ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ უბედურება რა არის, იცი? ლექტორთა ერთი ნაწილი მხარს უჭერდა იმას, რომ გამოცხადებულიყო სინამდვილეში ის პარას კანონი ამერიკისა რუსულ კანონად. როდესაც მათ ძალიან მშვენივრად იცოდნენ ეს, რომ ეს კანონი იყო ამერიკული კანონი და ეს როგორც თევზისათვის წყალი, ისევე საქართველოსათვის იყო აუცილებელი. მაგრამ თავარი ამბავი რაში მდგომარეობს? თავარი ამბავი იმაში მდგომარეობს, რომ ეს ადამიანები იღებენ უზარმაზარი რაოდენობის გრანტებს და ამ გრანტების მეშვეობით ხდება ის, რომ ხდება ახალგაზრდობის ნაწილის ჩათრევა მათ საქმეში. მაგრამ მინდა ძალიან დიდი იმედი მქონდეს, რომ ჩვენ არა მარტო უმაღლეს სასწავლებლებში, არამედ სკოლებში ძალიან დიდი მუშაობა გვაქვს ჩასატარებელი და უპირველეს ყოვლისა საჭირო არის გაკეთება უმთავრესი საკითხი რაზე, ყურადღების გამახვილება ჩემო ბატონო ნიკოლოს. ყურადღების გამახვილება უპირველეს ყოვლისა საჭირო არის ოჯახის ინსტიტუტზე. ძლიერი ოჯახი თუ არ იქნა, ძლიერი ოჯახი, ძლიერი განათლების სისტემა და სარწმუნოება, ჩვენ ვერავით არ შემთხვევისათვის, ეხლა ამ წუთში და ამ წამში შეიძლება გავუძლოთ, მაგრამ მე ისე მიმდინარეობს სოფლიო განვითარება, რომ ამისათვის ძალიან ძნელი გასაძლები იქნება და ეს ფაქტობრივად რისკენა მოწოდებული, ეს არის კეთკენა მოწოდებული, რომ ჩვენ დავკარგოთ ჩვენი ეროვნული იდენტობა. ერთი მაგალითი მინდა ბატონო ნიკოლოს მოგიყვანოთ. და ყველა მიცოდეს ეგა. იცით რაშია საქმე? ერზე დაკვირვება ხდება განსაკუთრებით უცხოელების შეფასებიდან გამომდინარე და ჩვენს ქართველობაზე, ქართველებზე, მე მაგალითად როდესაც შეფასება მინდა, მე ჩემ თავს არ ვეტდობი, უპირველეს ყოვლისა უცხოელ მოგზაურებზე დაყრდნობით ვაკეთებ ამას.
უცხოელი მოგზაურები ერთბაშად აღნიშნავდნენ ერთ მეტად მნიშვნელოვან რაიმეს. იშვიათია ადამიანი ერი როგორიც ქართველებია ხალხი, ქართველები, რომლებიც ერთნაირად ყველა ლამაზები არიანო და ერთი შემთხვევა მინდა ბატონო ნიკოლოზ მოგიყვეთ. Თქვენ გახსოვთ ალბათ შოტლანდიის ნაკრები იყო თბილისში ჩამოსული და ჩემი შვილს ამა იცის ესა რა ქვია, ნუ ფლობ ზენას. Და მოუხდა ისე რომ იჯდა ხოლმე შოტლანდიელებთან ახლოს. Şotlandiyelerden aklos romiz de kamuyla para kabir da ika ika un gülşemat ki varsa hiç ipirvela dra utra çoğu roşema geldi diyor am stadyon zev asel lamaz evi rogora kartı oyla ben at ola para kopek lamaz ben at ola para kopek ez martmadi devlobiz damsa kureba imi de maris martmadi devlobiz damsa kureba ya çuvenşi bidaşvili deidaşvili mamidaşvili da ase თვლით როგორც ჩვენ ძმას, როგორც ჩვენ დას და ასე შემდეგ და უფრო მეტიც მინდა ჩემოძვრებასო მეგობრებო მინდა გითხრათ. აი ყველა ნათესაობაზე მეტი დიდი ზვირფასია ვისაც წამს და ეს არის ნათლია ნათლულობა. ნათლია ნათლულობაში 9 თაობაზე გადადისო კონფლიქტი იყოს. რატო ამახვილებ ყურადღება? ზუსტად ამას ვთქვა. ეს უნდა და ეს მე რაც ვთქვი ახლა ეს უპირველეს ყოვლისა დამსახურება ამის დამსახურება არის ის რომ ქართველები ულამაზესი ხალხია მსოფლიოში. რატომ? სისხლის აღრევა არ ხდება, მაგრამ ეშმაკს არ ძინავს. მათ თუ არ ძინავს, ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთი კანონები, რომლის მიხედვითაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოჯახში არავინ არავის და ბუნაგებში არავინ არაფერს არავის არ უარდება, მაგრამ როგორც კი ესენი გამოვლენ ისა რა ქვია ქუჩაში და ვინმეს თავს მოახვევენ ამ პროპაგანდას ამ სოდომ გომორის პროპაგანდას მაშინვე ისინი უნდა მიაბრძანონ იმ ადგილას რომელსაც ქართველი კაცი ოდითგანვე ითხოვდა და უწოდებდა ვირის აბანოს კი ბატონო იყვენ იმ ვირის აბანოში და რაც უნდათ იქ ის უკეთებია იქ მიეცეთ საშუალება რაც უნდათ ის უკეთებია აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ დიდი მადლობა მინდა გითხრათ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველ თქვენთან საუბარი, წარმატებებს გისურვებთ ბატონ ედიშერ. გაიხარ. მადლობა და გაიხარ. ბატონ ედიშერ გვენეტაძე პოლიტოლოგი, პროფესორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძვირფასო ტელემაყურებლებო და ერთი რამე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ სამწუხაროდ, როდესაც საუბრობთ იმის შესახებ, რომ პროფესორობა, მამასწავლებლობა მარტო ის კი არ არის რაღაცა გარკვეულწილად რომ შენ საგნებიზე ილაპარაკო და შენ მარტო ლექცია სემინარი ჩაატარო ეს არის აგრეთვე უდიდესი მისია ფორმირება მოახდინო ახალგაზრდა თაობის გარკვეული მსოფხედველობისა ჩვენ ადრე მაგალითად მე პირადად ეხა მასწავლებელი გინა ლექტორი რომელიც შემოდიოდა, ცუწე სხვაგვარად აღიქმებოდა. ეს ყველაფერი სხვა პრიზმაში უყურებდით ამ ადამიანებს. და დღეს ეხა ლევან ბერძენიშვილი, რომელიც არ არის ისა უციგნური, არის ციგნიერი ადამიანი, ბევრი აქვს საკითხული, მარი გაუნათლებელი, იმიტომ რომ წაიკითხა ბევრი, მაგრამ ვერ გაიგო ვერაფერი. ანუ ეს არის კაცი, რომელმაც ვერ გამოიტანა აზრი იმ საკითხული ციგნებიდან. თორე შედალოცვილო რა უბედურება მანდამაინც ამ ერეკლეს რო ებძვი ლადო ასათიანს ებძვი ყველა ეროვნულ ტრადიციას ებძვი და ლევან ბერძენიშვილისნაირი ხალხით არის დაკომპლექტებული სასწავლებლები და ჩვენ იშვიათი გამონაკლისია ვინც რაიმე სხვა ეხა ელიზბარაშვილმა რაღაცა განსხვავებული თქვა იმ უნივერსიტეტში და კაცი ლამის ჩაქოლეს იქა მერე თავდასხმა მოხდა მასზე და რატო კაცმა თქვა რომ აი რუსეთთან ურთიერთობის მიმართულებით გამოვიდა ტელევიზორში ხა იქ ლექცია რუსეთ საქართველოსზე არ უთქვი არაფერი იქ იმიტომ რომ ეგ არ არის იქ მაგ წასაკითხი ერთი სიტყვა არ უთქვია უნივერსიტეტს ერთი სიტყვა აი ხა რო კითხო ეს ჯაბა სამუში არის დიდი პატრიოტი კაცი შედალოცულო შენი უნივერსიტეტის ლექტორი ციხლის ქვეშ ლამის ციხლის ქვეშ გაიგდეს პრინციპში თავდასხმა მოხდა და ეს იყო პოლიტიკური თავდასხმა აი გარყოფილა ყოფითი და დღემდე არ არის დაჟილი ის კაცი მე მგონი და უნივერსიტეტში შეიჭრა ეს ნაცები ყველა იდენტიფიცირებულია ის ვინც მასზე თავდასხმა ერთი ადამიანი არ არის დაჟილი ესე იგი შენ ამითი მწვანე შუქი აუთე ყველას რომ ხვალდა ზეგ ვიღაცა კიდე რომ გააკეთებს ამას დაუჯელი არის დაუჯელი იქნება
კაცი რომელმაც დაუთმო ნინო ლომჯარიას აუდიტორია, კაცი რომელმაც ხმარ ამოიღო თავისი თანამშრომლის აი ამ შეურაცხყოფაზე, ერთი განცხადება არ გაკეთებულა უნივერსიტეტის მხრიდან, რომ მისი ლექტორი შეურაცხყვეს. შევარდნენ კამერებით, ესე იგი ლანძღეს, თათხეს, მერე ჩაუშალეს ეს ლექცია, გამოეკიდნენ და მერე გააგრძელეს ეს ყველაფერი. ერთი სიტყვა არ უნდა გეთქვა შეკაი კაცო შენა. მაგრამ შენ ის კაცი ხარ, რომელიც ქუდუმოში იყავი. Da kudumu viniqo çwen kargat vitit. Mikhail Saakashvili's mieri shekmnili partia romeli cheiqvana parlamentshi ro vitom me opozitsia mqavso. Tqvil ar khteba kudumushi adamianebis sheqvana. Khoda aes ari chveni ubedureba. Chveni ganatlebis aqvani. Ivane Javakhishvili's sakhemtsipo universiteti aris pirveli universiteti da ikneba ese qoveltvis. არ მინდა სხვებს ეწყინოს, მაგრამ ეს არის აკვანი განათლებისა. სწორედ მაქიდან იწყებოდა ყველა პროცესები საქართველოს ისტორიაში და ავანგარდში იყო უნივერსიტეტის ახალგაზრდობა, იყო ყოველთვის ავანგარდში ყველა ეროვნული პროცესებისა. და დღეს უნივერსიტეტის ახალგაზრდობა ავანგარდში არის რაღაცა სხვა პროცესებისა. მე არ დამავიწყდება როინ მეტრეველთან ვიყავი და აი ეს ნაზირალა შევარდნაძე რომ მივიდა იქ აი პუჩი რომ მოხდა. კუდი თქვა ასროლინა იმ ახალგაზრდობამ. კუდი თქვა ასროლინა და როინმა თქვა რომ მე რო არ ყოფილიყავი ჩაქოლავდი შევარდნაძეს და მე ვთქარი ნეტა კიდე ეს რა ცუდი გამე გაიკეთებია მეთქი რა. იმიტომ რომ შევარდნაძე იყო მტერი საქართველოსი. და ეგ არ არის საგმირო საქმე მეთქი, მაგი რო გადაარჩინე მეთქი შენ. და დღეს ეს უნივერსიტეტის ახალგაზრდობა არ გამოდის, არც დავით გარეჯის დაკარგვაზე, არ გამოდის, არც იმ ხატების შეურაცხყოფაზე. ერთი პროტესტი დამანახა ამ უნივერსიტეტის ახალგაზრდა. სამაგეროდ გამოდის ელის ბარაშვილის წინაამდეგ. სამაგეროდ გამოდის სხვა იმ ადამიანების წინაამდეგ. ეს არის უბედურება კონფორმისტი ადამიანების. ადამიანი რო იქნება კონფორმისტი, გუშინ ქდმ-ში იყავი, მერე მიშასთან იყავი, მერე იქ იყავი, მერე აქ იყავი. და ახლა და ეს კონფორმისტი თაო კონფორმისტი ადამიანები არ შეიძლება გააკარო ხელისუფლებას. ამათ რა გონიათ, იცი? ესენი ხვალ რო გადაგიტრიალდეთ ფეხი ბიძიკოებო, ეგ ჯაბასამუშია იქნება პირველი რო დაგარტყამ თქვენ. და კიდე სხვებიც კიდე. აი ესეთი ადამიანი იდეის მსახური, რაღაცა ერთგული, რაღაცა თავისი, რაღაცა მწამსი ხო უნდა კონდეს რა უბედო ყველა უნივერსიტეტებში. იქით ბენდუკიძე არის და ის გოგო, ესე იგი ამ ბენდუკიძის შვილი რაღაცა დაჯდება იქა იმ ბავშვებთან ერთად და რაღაცა ისეთი ერთი განახევთ მე რეებს აკეთებენ იქა რა. იქით ილიაუნში კიდე ვითომ ამათი ის იყოს ეს ილიაუნი დაარქვეს ჯერ ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო უნივერსიტეტია. და რა ეს არის ეგეთი თავშესაფარი ამ სოდომისტების რა. აი როდებდი შეიძლება ეს ვითვირო და მე რატომ მოდის სუდი ახალგაზრდობაო და რატომ მოდის რა წამოვა ეხლა ეგენი რო იქნებიან იქა. მაისურაძე, ბერძენიშვილები, გეკითხები, რა წამოვა იქიდან? საქმე იმაშია, რომ აი ეს რომ მოხდა გასულ წელს მარტის ამბები, ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ არ დაიცეს ლექტორი და ბავშვები ესე იზრდებიან. მარტის ამბები რომ მოხდა, თქვენ თუ გახსოვთ, როგორ მოდიოდნენ ახალგაზრდები ამ მიტინგებზე? უნივერსიტეტის რექტორები თავში ედგათ ამ ბავშვებს და მოყვებოდნენ ამ ბავშვების მთელ ამ ნაკადს. ამ დროს არც ერთ უნივერსიტეტში არ აღმოჩნდა საჭირო და დონის სპეციალისტი, რომელიც ამ ბავშვებს დასვამდა და აუხსნიდა, რომ ეს არ იყო რუსული კანონი, რომ ეს იყო ამერიკული კანონი, რომ ეს კანონი მიიღეს ყველგან, ბევრგან და კიდე გრძელდება ეს ეტაპობრივად და ამ კანონის მიღების პროცესი არის ახლა დღეს მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში. აი ეს არის ყველაზე ცუდი. თვითონ უფროსებმა იციან, ამის სპეციალისტებიც არიან, ყავთ, მაგრამ აი ასე იქცევიან. ეს ჯენზის თაობა, არ ვიცი როგორ იქნება, ეს არის ძალიან სამწუხაროა, იცით? ბევრს საუბრობთ ამ ნარკოტიკებზე და ამ იმაზე. ეს ის თაობა, აი გამოვიდნენ რაზე, მართალს ბრძანებთ ბატონიკა, თქვენ როცა ამბობთ, არ გამოვიდნენ, როდესაც გარეჯის ამბავი, აი დაუშვათ ეკლესიის სახურავზე იბრძვიან, არ გამოდიან არ მაღაზე, რომ ეკლესიის სახურავია გადასახური, რაღაცა ისეთი ყოფითზე, არსებითზე, ქართულზე, ეროვნულზე, ეს ბავშვები არასოდეს ხმას არ იღებენ. სამაგიეროდ ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ გამოვიდნენ ბასიანის დახურვის საშიშროების ფაქტის წინაშე. გამოსვლას თავიდანები არ სწავლობენ ეს ერთად. არ სწავლობენ, არ აინტერესებთ. აი ეს არის და
ეს არის დამღუპველი ჩვენი ქვეყნის, რადგან კაიფში მყოფი ახალგაზრდა ვერ დაიცავს ამ სამშობლოს, არადა სამშობლო დასაცავია. Სამშობლო დასაცავია, სამშობლო საომარ მდგომარეობაშია. სამშობლოს უდიდესი და ულამაზესი ტერიტორიები დაკარგული აქვს. Არ შეიძლება კაიფში იყოს დღეს ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდობა. კაიფში ყოფნა არის სამშობლოს ღალატი დღეს. Და სამწუხაროდ, აი ამ კაიფში ყოფნას, აი ამ პიდარასტიას და აი ამ უბედურებას სწორედაც რომ უნივერსიტეტის უამრავი, მე ყველაზე ვერ ვიტყვი ახლა, მაგრამ ძალიან ბევრი უმეტესობა თავად რექტორები უწყობენ ხელს. ეს ის რექტორები არიან, რომლებიც აი იმაში როა ყარყარე თუთაბერში, აი დრო შეინახე ბიჭო, რა იცი ხვალ რა დღე დადგესო, აი ესე რო ფიქრობენ. აი ეს რექტორები არიან. Მაგრამ ვერც ესენი ვერ მოიგებენ ახალგაზრდების გულს. გადავა დრო, გადავა ყველაფერი და თქვენ თუ გონიათ რომ თქვენს გამო რომელიმე ახალგაზრდა ქუჩაში გამოვა, ძალიან ცდება. ამიტომ ჯობია გაზარდოთ ახალგაზრდები, ეროვნული სულისკვეთები. ჩვენ დღეს რამდენჯერმე ახსენა ბატონიკამ ის, რომ რა იდეოლოგია გვაქვს? არა გვაქვს იდეოლოგია. არა გვაქვს დევიზი, რისთვის უნდა იცხოვროს ქართველმა არ გააჩნია. არა გვაქვს იდეოლოგია, საითაც უნდა წავიდეთ. აბა ვინმე მითხრას რა იდეოლოგია? ლაპარაკობთ იმაზეც, აი რამდენჯერმე აღნიშნეთ ამ გადაცემებში, რომ ტერიტორიები დაკარგულია. თავიდან როდესაც ეს ამბები დაიწყო და ჩვენ აფხაზეთი და ოსეთი დავკარგეთ, სოციოლოგიურ კვლევებში ყოველთვის პირველ ადგილზე იყო ეს. რა უჭირს ქართველ კაცს, რო იყო შეკითხვები შამონათვალი, პირველ ადგილზე იყო ტერიტორიული მთლიანობა. ეხლა ამ პუნქტმა გადმოიწია მეხუთე, მერე მეშვიდე ადგილზე. პირველ ადგილზეა რო უმუშევრობა. გესმით? მაგრამ ეხლა და ეხლა წამოვიდა ის, რომ თავისუფლება. თავისუფლებაში რა იგულისხმება? LGBTQ აი ამათი ქუჩაში გამოსვლა. აი ეს არის უბედურება. ყველაზე უბედურება ის არის, რომ ვიღაცები რო პროფესორები და რაღაცას სიტყვებს იწუნებთ და რაღაცა მაინტერესებს, იცით? აი ყველაზე გულსატკენი რა არის? ხალბატონო ეკა და ბატონო დრისტან. ყველაზე გულსატკენი რა არის, იცით? აი უნივერსიტეტში რეფორმები უნდა დაწყებულიყო 2012 წელს. მიშამ თავისი ბოზბანდა რო შეყარა ყველგან და ყველგან რო თავისი ხალხი დააკომპლექტა, ქართულმა ოცნებამ ეს ხალხი კი არ გაუშვა. აღაზევა. დატოვა ხელუხლებლად, დატოვა ეს სისტემა. სააკაშვილის ჩამოყალიბებული სისტემას ხელი არავინ არ ახლოგეს, მითქვენ? ჯო რა არის, იცი? აი ყველაზე გულსატკენი, აი მართლა გეუნებით ხალხო რა არის? ვებძოდით ამს, მე არ არანაირი სურვილი არ მქონდა არც პროფესორობის, არც უნივერსიტეტში ყოფნის. მე არ მე ჩემზე არ არის აქ საუბარი. მე ვამბობ იმ ადამიანებზე, ვინც იბძოდა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და აქ იყო ჩართული პროფესორები, ციყვდნენ, არ გახსოვთ კაცო, ტუალეტში ჩაკეტეს ხალხი, უნივერსიტეტიდან ხალხი გამოყარეს ამ ნაძირლებმა, გამოყარეს, იმიტომ რომ ესენიო ჩასარეცხი თაობა არისო. და ესე იგი ყვაწმოსილი, ესე იგი პროფესორა გამოყარეს უნივერსიტეტიდან, შეყარა მიშამ თავისი, აი ესე იგი ბუჩქების თაობა. და ეს ხალხი ვინც გამოყარეს, არავინ არ აღდგენილა თანამდებობაზე. არავინ არ დაბრუნებულა. ესე იგი რა გამოდის? იბძოლა ხალხმა მიშას წინააღმდეგ, მაინც მიშას ხალხი დარჩა. ეხლა ვიბძვით ამ რუსულ-ქართული ურთიერთობებისთვის და უკვე ესე იგი წინ გასწრებს კიდე ვის ხალხი, ვინც კი, რა ქვია, ბიჭო, ხვალდა ზეგ ესენი რა, რო შეიცვლება ამ ქვეყანაში გარკვეული წყობა, ჩვენ რო თავს ვიკლავ და ხმას ვერ იღებთ ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე და შეყუჟული ხართ და შებუშტული ხართ ერთ ადგილას და რო კითხოთ, პირველი იქნებით, რომლებიც რაღაცა პოზიციებს დაიკავებთ, ხო? ვერ გამოიყვა ტელევიზორში, ვერავის. ეს კურდღლები ესენი. დღეს აი რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, ამის ლაპარაკის თავი და ამ ლაპარაკის საშუალება სხვებსაც აქვს. აგერ არის ტრიბუნა და უთმობ ჩვენც და სხვებიც. მაგრამ არ გამოდიან, რატო, იცით, ელოდებიან მოვლენების გამო. აი და იქ რაღაცა წავიდეს, იცით, ეხა რა გათვლებს აკეთებენ, რო შეიცვალოს, მერე გამაგდებენ. აი და დაბრუნდეს, მოდი რა, რო დაბრუნების მომენტში გამოვალ, რა ჭიბზე რო იქნება სიტუაცია. ხო შეიძლება ერთხელ და საბუდაბოდ რაღაცა იმ ხალხმა იყოს ჩაიბაროს ის რაღაც გარკვეული უწყებები, რომლებ ხალხსაც აქვს ამაგი რა.
ამიტომაც არის უბედურება უნივერსიტეტებში. ეხლა ბატონი ედიშერია ერთადერთი კაცი, რომელიც ერთვება, ნუ ლაპარაკობს ღიად, ეხლა და კიდე ბოლოვად ვერ ლაპარაკობს, იმიტომ რომ გარკვეულწილად მასაც აქვს გარკვეული ჩარჩოები და ბოლომდე ვერ ილაპარაკებს. სხვები სადახართ მაინტერესებს რა, მარტო ედიშერი არის გვენეტაძე იქ უნივერსიტეტის ისა პროფესორი? მარტო ეგ არის? არ უნდა აღიმაღლოთ სხვა. ერთ-ერთი პარლამენტის დეპუტატი იყო ქართული ოცნებიდან, ხო? და აი ამაზე რო დავიწყეთ, აი ამ გარყმილების, ნუ აქრა თუ ეხლა, ნუ რა დასავლეთისკენ, ესე იგი იქ, ესე იგი რა, იქითაც წავიდა, აქითაც წავიდა. ეს ოღონ თანამდებობა არ დავკარგო და ესე იგი ისეთი არ მინა გვარსახელის დასახელება რა. ისე რომ იცოდეთ, გვარსახელის დასახელება უფრო კარგი არის, რატო იცი ერთი დარწმით ხუთ კულგეს კლავ. ერთხელ რო ვიტყვი ხოლმე ეს ბოდიში და პიდარასტები მეთქი ერთმა ხუთმა კაცმა დამირეკა, მე მიგულისხმეო და რა. მე დავდა, ხო და მე დავსვი კითხვა, შენ თუ კაი კაცი ხარ, რატო იგულისხმე შენ თავზე მეთქი არა? და რატო იგულისხმე, ხო და ესე არის ეხლა ესენიც რა. ხო, არა, იმიტომ რომ ლუსტრაცია, ხო და აი ეხლა იცით რა არის? ამ უნივერსიტეტებში ყველგან 90% არის ნაცები და ლიბერასტები. ეს იმიტომ და რატო მოდის ეგეთი ახალგაზრდა? ეხლა ეს თქვენ ბძანეთ რომ დარჩა სუსტად სააკაშვილის სისტემა განათლების ისე იგი მთლიანად სისტემაში და უნივერსიტეტებში და სკოლებში. და რატომ გაკეთეთ ეს? ეს იმიტომ გაკეთეთ რომ მიგვიღო ის შედეგი, რა შედეგით მივიღეთ ეხლა ჩვენ აი ეს სუსტად დღევანდელ დღეს. ნახეთ ეხლა რა ხდება. ესე იგი, როდესაც ქვეყანა იპყრობს მეორე ქვეყანას, ხო? ამ შემთხვევაში ეს ქვეყანა დამპყრობელი ქვეყანა აკეთებს რას? დამპყრობელი ქვეყანა აკეთებს მთლიანად რომ იმ ქვეყნის ისტორია წაშალოს და როგორ უნდა წაშალოს ეს ისტორია, ქვეყნის ისტორია წაშლის რომ მთლიანობაში თაობა, რომელიც თაობაც უკვე არის მისი ზეგავლენის ქვეშ, არასწავლოს მისი ქვეყნის კულტურა, არ შეასწავლოს, არ შეასწავლოს მისი ქვეყნის ისტორია, საიდან მოდის ეს ქვეყანა, წაუშალოს მთლიან თავის წინაპარი, წაუშალოს მთლიან ის ყველა გმირები, რომელიც მაგ გმირებად მხრებით მოიტანენ ჩვენი ქვეყანა და ადამიანი ახალგაზრდა ბავშვი გამოფიტოს და გამოფიტოს და იყოს მარტო ესე იგი რაზე დამოკიდებული, დამოკიდებული იმაზე რომ როდესაც მისი მართველი ეტყვის და მიუთითებს, მხოლოდ იმისი მითითებებით უნდა იაროს. აი ეს არის დღეს ეს სისტემა არის დღეს ჩვენ ქვეყანაში ჩამოყალიბებული და ამ პრინციპით დღეს მიმდინარეობს ჩვენს ახალგაზრდა თაობაში სწავლა განათლების მიმართულება. და არიციან დღეს მერწმუნეთ იმაში, დამიჯერეთ, გადით ქუჩაში და შეხვთით 10 ბავშვს, 10 ახალგაზრდას შეხვთით და 10-დან 2, 3 თუ გიპასუხებთ ნორმალურად ჩვენ ქვეყანასა მიმართებაში, ჩვენ ვინ ვართ და რა ვართ და საიდან მოდიოთ. დანარჩენები აზზე არ არიან და ეს არის ხელოვნურად გაკეთებული ყველაფერი, აბსოლუტურად. წაშალეთ, თქვენ წარმოიდგინეთ სკოლებში და უნივერსიტეტებში და უმაღლეს სასწავლებლებში სამხედრო პატრიოტული სწავლებები იყო სკოლებში. და რისთვის იყო ეს სამხედრო პატრიოტული სწავლება? აღარ არის, ხო? რისთვის? ამ კათედრებიც გაუქმებული არის და სკოლებშიც გაუქმებული არის სამხედრო პატრიოტული სწავლებები. ეხლა მე არა, სკოლაშიც იყო სამხედრო. რა თქმა უნდა, სკოლაში, სკოლაში ბატონო ნიკოლოზ სამხედრო პატრიოტული სწავლებები იყო. ასწავლიდნენ და მეც გამივლია და ეს იყო მართლაც ესე იგი სადღაც 95 წლამდე იყო ესავლებები და ასწავლიდნენ სკოლის მოსწავლეს იარაღთან ურთიერთობას, ასწავლიდნენ მწყობში დგომას და რატომ იყო ეს ყველაფერი და რატომ ჭირდებოდა სამხედრო პატრიოტული სწავლება სკოლის მოსწავლეს? იმიტომ რომ მის შესაბამისად როდესაც უკვე გახდებოდა 18 წლის და ესე იგი ის უნდა წასულიყო სამხედრო სავალდებულო სამსახურში, მან იცოდა რომ ის ჯარისკაცი იყო, ჯარისკაცი იმისთვის კი არისო რომ მას მარტო პაპირადი თავისი ქონება და თავისი ოჯახი და თავისი ის დაეცვა. ეს იყო მისი ვალდებულება რომ მას დაეცვა თავისი ქვეყანა, თავისი სახელმწიფო, თავის ქვეყნის ისტორია და ახედან გამომდინარე მასაც ასწავლიდნენ თუ რატომ უნდა ესე მას ჭირდა და ხონოდა იარაღი ხელში. ამავდროულად სამხედრო ესე იგი უმაღლეს სასწავლებლებში იყო სამხედრო კათედრები, სადაც როდესაც უმაღლეს სასწავლებელს ამთავრებდა სტუდენტი და ის უკვე სრულყოფილი სპეციალისტი იყო, ამავდროულად მას მის გადიოდა სამხედრო სწავლებებს და მას ეჯიჭებოდა უმცროსი ოფიცრის წოდება. რისთვის? იმისთვის, რომ შესაბამისად ის უკვე მომზადებული იყო იმასთან დაკავშირებით, თუ კი როდესღაც ქვეყანას დაემუხრებოდა საფრთხე და ქვეყანაში გამოცხადებოდა საომარი მოქმედებები, მობილიზაციის შემთხვევაში
მან იცოდა რომ ის იყო ოფიცერი, უცროსი ოფიცერი და მან იცოდა უკვე რაღაც გარკვეული ესე იგი მიმართულებით რა უნდა როგორ უნდა ემოქმედა საომარი მოქმედებების დროს და როგორ უნდა ემართა მას ათეული იქნება თუ ოცეული იქნება. რისთვის იყო? ეს იყო სწორედ იმისათვის რომ შენ შენი ქვეყანა უნდა დაგეცვა. ესეც მოშალეს, ესეც წაშალეს და მოგცეს რა, მივიღეთ რა, მივიღეთ ის რომ როდესაც მე პირადად ჩემს ქვეყანაყოფებს მიუძღოდი წინ რუსთაველზე და ვატარებდი ქართულ პატრიოტულ ეროვნულ აღლუმებს და ამის ვამაყობდი ჩვენ, ვამაყობდი სამხედროები, ხო? ეხლა დღეს ესე იგი უნდა ჩააწეროთ გაიაროს პიდარასტება. ჩვენ სამხედრო ისე აღლუმები აგვიგძალეს, აღარ ვატარებთ რუსთაველზე სამხედრო აღლუმებს, აღარ გამოდის ის შესაბამისი ტექნიკა, შეიარაღება, ის ჯარისკაცები პატრიოტული გზობით რო გამოდიდნენ და ეხლა უნდა გამოვიდნენ შარვალ ჩახტილი და პიდარასი ჯაფარიძეები და ეს ყველა გარეწნები და მაიმუნები. და შესაბამისად ნახეთ ახლა რა ხდება კიდევ. აგერ ბასიანის კლუბი, ბასიანის კლუბი წინ ბატონო ნიკოლოს ყოველ საღამოს მორიგეობს სასწრაფო. ყოველ საღამოს. ის კი არა გამოძახებით მოდის. ყოველ საღამოს ისე გახშირდა უკვე ნარკოტიკების ესე იგი ზეგავლენის ქვეშ და ზედოზიდების ქვეშ უკვე ახალგაზრდების ესე იგი ესე უკვე სიცოცხლის დასწრაფება რომ სასწრაფოები უკვე მორიგეობენ და ესე სპეციალოთა გაკეთებული ყველაფერი იმისთვის რომ დეგრადირებული გახადონ ქართველი ახალგაზრდობა და სახელმწიფოს ამით მიაყენონ სერიოზული დარტყმები. ერთი რამე სწორით აგვით ეხა ბატონო დღესთან ეხლა პრინციპში მარტი არის და რაღა დარჩა 26 მაისიც ახლოვდება, ხო? დიახ. მე მინდა მივმართო ხელისუფლებას. გასაგებია რომ შეიძლება ამ რუსთაველზე ჯარის გამოყვანა, რაღაცა გზის გადაკეტვა და რაღაცა გამოიწვიოს, მაგრამ ბოლო-ბოლო სხვა ადგილას ჩაატარეთ ეს აღლუმი. აღლუმი არის კარგი იმისთვისაც, რომ სიამაყით აი აღივსები, რომ ქართული ჯარი გაივლის და ის ეხლა სამხედრო ტექნიკა რომელსაც ნახავს ის ახალგაზრდობა კარგია, მაგრამ სამხედრო ტექნიკასთან ერთად ჩვენი ჯარისკაცები, რომლებიც უმახიანად გაივლიან იარაღით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენი წელია რაც ჯარსარჩაულია ეგ აღლუმი არ ჩაუტარება? ესე იგი სააკაშვილის მეორე პრეზიდენტობის შემდგომ უკვე დაგძალეს უკვე საერთოდ ესე მასშტაბური აღლუმი. არა, ხელისუფლებაში ოცნება რომ მოვიდა, არ ყოფილა აღლუმი. არა, მასშტაბური ის როგორიცაც ჩვენ ესე იგი ვატარებთ. ხო და რა ვიცი, ხა შეიძლება იარაღი მასშტაბურები არ არის. დავიგეთ, არა. აი ხო გამოფენას არ არის აღლუმი. არა, არის ეს დემონსტრირება იყოს საერთოდ ტექნიკის და შეიძლება. ხო გავიგე, გავიგე, მაგრამ აღლუმის ჩატარება მარტო ის არ არის რომ ჩვენ ახლა იქ მტერს თვალები დავთხარო ჩიშით. აქ იმაზეა რომ მომავალმა თაობამ ნახოს რომ რა ვაშკაცები ყავს ჩვენ, გესმით? აქ ამაზეა საუბარი. ახლა შეიძლება იმდენი საბძოლო ის არ გამოიყვანო, მაგრამ ჯარმა უნდა ჩაიაროს რომ ახალგაზრდობა მისაბაძი იყოს ეს ადამიანები და მერე კიდე ახლა თქვენ მართლა სწორი თქვით, დააბრუნეთ სამხედრო კათედრები უნივერსიტეტებში, დააბრუნეთ სამხედრო სწავლება სკოლებში. აი ახლა პუტინი შეხვდა აი ამ ომში მებრძოლ ადამიანებს, რომლებმაც დაიჭრნენ, რომლებსაც რაღაცა დაზიანებები მიიღებს და აღარ შეუძლიათ რომ შემდგომ გააგზელონ და რა ყველანი უმრავლესობა დაინიშნა მაღალ პოზიციებზე გუბერნატორებად, ხარის წარმომადგენლებად, დეპუტატებად აირჩიეს და რატო მისაბაძი არის, მისაბაძი იყოს ყველასთვის და ამით ეუბნება ეს პრეზიდენტი პუტინი რომ აი თქვენ თუ გაწირავთ სამშობლოსთვის თავს, თქვენი შრომა თავდად თქვენი თავდაცვიანობა თავდაცვითუნარიანობისთვის ბრძოლა დაფასებული იქნება და ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან რა ხდება? ჯარისკაცი რო დაამთავრებს აი ამ სავალდებულო სამსახურს, მშიერი უნდა მოკდეს, არაფერი პერსპექტივა არ უნდა ქონდეს, ერთადერთი თუ იმ რაღაცა იმ სამხედრო რგოლები რო არის, რაღაცა კავშირები იქ თუ გაერთიანდება, ხო? ან იმუშავებს დაცვის სამსახურში. ერთ ხო, დაცვის რატო? პირიქით, ჯარისკაცები უნდა ვინც კი ეხლა მართლა გონებაც უჭრის ეხლა და რაღაცა ისეთიც არ უნდა იყოს ყველა დავაწინაუროთ ეს ხალხი. მივცეთ პრივილეგირებული იყოს ისრაელში ყველაზე პრივილეგირებული ჯარისკაციები, ხო? და ჩვენთან ყველაზე დაჩაგრული ჯარისკაციები. რატო? რისთვის? აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ ამ ხელისუფლებას მივმართო რა. საბძოლო სულისკვეთება, საბაღლება ხდება სწორედ აი ასეთი რაღაც რაღაცებით. მე ახლა გამომჭა აი უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებზე ვლაპარაკობდი და ახლა რო არ თქვა არ შემიძლია. აჭარაში არის ერთ-ერთი ასევე ძალიან ისეთი წარმოსადეგი, ძალიან ისეთი პატრიოტი, პროფესიონალი და ეროვნული პატრიოტი კაცი, ბატონი ავთანდილ დიასამიძე,
რომელიც ჩვენ გადაცემაში სტუმრადაც იყო და ეს კაცი ბევრ ამას აკეთებს იქ ტპელაბუსერიძის სახელობის უნივერსიტეტში და მე მინდა რომ აი მე არ მინდა რომ გამორჩეს და ეგეთი ლექტორები, ეგეთი პროფესორები რაც უფრო მეტი იქნება საქართველოსში, ვით უფრო კარგი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის. აბა ეხლა კაცი, აგერ ეხლა სურათზე გადაღებ. კაცი, რომელიც წესით ხელში ჯვარი უნდა ეჭიროს და საკმეველი და მად აღსარებლების უნდა იმაშებოდეს, რა ქვია, აზიარებდეს კაცი, აგერ ვერ გამოიყვა კლაპუკო ბარებიდან. აგერ არის რეპერი, ბატონი, მე მამაოც მიჭირს ამის მოხსენება, კოლხი. კაცი, რომელიც იძახდა რა არ მათქვევინოთ რაღაცაობა. რა უნდა თქვა შედაროცულო ბარის და კლუბიდან ვერ გამოგიყვანს, აგერ ეხლა არის სიმღერას წეს თუ რა ვიცი, DJ კოლხი. ეხლა ესეთი ადამიანები ღმერთმა გვაშოროს. Და კიდე კარგი შეუჩერეს ღვთისმსახურება. და ასევე უნდა შეუჩერდეს. როგორც ამას შეუჩერდა ღვთისმსახურება, შეუჩერდეს უნდა პედაგოგიური საქმიანობა იმ ადამიანებს. აი თქვენ ახსენეთ, რომლებიც ქვეყანას მომავალს კი არ უზდიან, ქვეყანას ღუპავენ. თქვენ რო ახსენეთ, იქ მიუძღოდნენ, რომ მე მახსოვს, ესე იგი, ისინი იყო გარკვეული განცხადებები Facebook-ზე და ეს ჩატში გავრცელდა. ერთ-ერთი უნივერსიტეტის ლექტორი ეუბნებოდა თავის სტუდენტებს, რომ თუ გინათო 10-იანები დაგიწეროთო, მანახეთო ჩატში ჩამიგდეთო სურათები მიტინგზე რო ხართო. გეს ვითქვენ ხალხო? ეხლა ეს უნივერსიტეტის ლექტორი ვინმე რამე დასაჯა, იქაც იქ აგზელებს კიდე საქმიანობას. აი ეს არის უბედურება. ეხლა რამდენიმე წუთით შევისვენებთ, არ გადართოთ, დაჩი ტელეკომპანია სეზონზე მალე დაგიბრუნდებით. დღის შეჯამება ნიკოლოზ მჟავანაძესთან. გადაცემა, რომელსაც თქვენი გვერდში დგომა სჭირდება. ვაგზელებთ მაუწყებლობას ვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი ჩვენ სტუმრებთან ერთად. ქალბატონი ეკა ნასყიდაშვილი, ანალიტიკოსი ბატონი ლისტან წითელაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმრები და არ ვიცი, აი ბატონი ლისტანი ძალიან კარგ თემებს შეეხო და ქალბატონო ეკა, არ ვიცი, აი მე მგონი ქართულ მედიამაც რაღაცა გარკვეულწილად უნდა იტვირთოს ის ფუნქცია, მაგრამ მედიაო რო ვიძახით, მედია სადღა დარჩა რო სუ ყველაფერი ამათ ჩაიგდეს ხელში. მეინსტრიმული მედია, ამას არა. ო, არა, ყველაფერი ამათ ხელშია, რომელ მედიაზეა საუბარი? არა, მედიის იმედზე ვერ დავრჩებით, იმიტომ რომ თუ კი რამე სიბინძურე ხდება, სწორედ მედია ამ ყველაფრის პროპაგანდისტი და იქუზით პირდაპირ ეთერებში ისეთი ადამიანები, რომლებიც მე მაგალითად როდესაც ჩემი ბავშვები დიშვილები და ძმისშვილების ხედავთ, სურვილი მაქვს რომ გამორთო ტელევიზორი და ბავშვმა არ უსმინოს ისეთი ადამიანების ხედან და ისეთი პროპაგანდა მიდის. სწორედ ეს არის საკრძალი და ეს არის, აი ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და ბატონმა ტრისტანმა თქვა რომ მართლა დაუდგებით ხელისუფლებას გვერდში, თუ კი მართლაც იქნება ისეთი კაცრი კანონი გარყვნილების პროპაგანდის საკრძალად. მაგრამ მე დაუბრუნდები კიდე იცით რა ამ თემას, ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, რუსეთი გინდა? აბა ხო, მე თქვი თავშივე რომ მე არ მინდა ევროპა და მე მინდა რუსეთი. აი ევროპას რო ეშინია მართლმადიდებლური კედლის, რომელსაც თურმე პუტინი აგებს, აი იმ რუსეთთან მინდა ყოფნა ზუსტად. მე მინდა ჩემმა ქვეყანამაც ააგოს მართლმადიდებლური კედელი ისეთი ძლიერი, რომ აქ სიბინძურემ ვერ შემოაღწიოს. აი ეს მინდა მე. სწორედ ამას ვამბობ. მე არ მინდა რომ აი ამ კედლის მიღმა მინდა ვიდგე მე. ჩემი დამცავი კედლის, ჩემი შვილების, ჩემი მომავალი თაობის დამცავი კედლის მიღმა მინდა ვიყო. თუ ჩავიკეტები და საგარე სამყაროს მოვწდები, დროებით ამასაც არაუშავს. ოღონდ ახალგაზრდებს ისე გამოვზრდით, რომ მიხვდებიან რა არის უკეთესი, რა არის გასაკეთებელი და რა არის საჭირო. აი ეს არის და თუ ვინმე მე დამწამებს იმას, რომ რუსეთუმე ვიყო მე რუსეთუმე, ოღონდ მართლმადიდებლური კედელი მიცავდეს. არა, პროდასავლურები ხო ყავს აგერ, ესე იგი ესე იგი მედია ტევე პირველი, რომლის ესე იგი რა ვიცი ხლა
ეს ჟურნალისტები სულ გარეკე სამათმა ისე წარმოგიდგენთ ეხლა ერთხელ ბურატინკო თუ რაღაცა ის არის ზედმეტ სახელი ქვია ამ ჟურნალისტს რა რაღაცა მაკიაჟები და იმებით გამოდის და ეს ხაზარაძე რამ გამოგაშტერა ესე იგი რა პიარს მიმართავს ეხლა ესეც გარკვეული პიარი არის ეხლა ეს არ არის აღებული ინფორმაცია და ვიდეო რაღაც ეს ყველგან გავრცელია ხან ბოდიში ის გიფეთქდება მუსტანგი ხან რაღაცა გამოდიხარ კაცი და რეკლამა ჩაწერა რომ ისაო მეო თქვენო თბილკერას მოგცემთო და ხალხს თბილკერა წაართვა მილიონობით ადამიანს გესმით და თბილკერას მოგცემთო და ერთი ნახეთ ეხა ესე ნორმალურები თუ არიან ერთი შეხედეთ რა მოვედე სტუმრად გადაცემაში და დამხდა ეს კაცი მამუკა ხო ეს არაჩვეულებრივი ამის ბაბუა კრუცეცა ნავერნა მეტროსთან რომ ღერო და იმას რომ დაენახა და არქიტექტორი მთავარი ქალაქის და ის შეიძლება და მეუბნება მანანა მუსტანგე წაგიყვანო სახლში Эми пажаре роконда и мустанг цехлованы. Цехлованы, ხო, ლემანსამუში რო გადაწვე თქენასთან. და ის მპირდება 1000 ლარიან პენსიას მე. მაგა სერიოზულად პირდება. Тендерში ვიგებ და რაც მინდა 1000 ლარიანი პენსია მიეცეთ საბა ბუეზის ბებიკოს მოიხმაროს მაგან. ხო. გადავცემ საბას. გადაეცი აუცილებლად. ვაი მართლა ხაზარი არა ეხლა ის სამ ხაზარები გაქნენ ისე გაქრება არა ეს ბიჭო რა მიკვირს იცი კაც ფული კონდეს და პიარიც რო ვერ გაიგეთო აი მაგაში ძუნწი ხარ მამუკა იმიტომ რომ აკავს ეს ეთყობა ისეთი ხალხი ხო უინტელექტო აი ან სასაცილო ყოფილიყო ეს არის ეხლა ამას გონია ამ რაღაცა გამოგდებული რაღაცა სიუჟეტით რაღაცა სიმპათია გაუჩნდება ეხლა ტრამპი როც ეკვავს და მღერის იქ საპრეზიდენტო არჩევნებზე ამას მართლა აქვს რაღაც დატვირთვა და ხალხი ამაზე გარკვეული ადებითი ემოციებით იფჭვარება თქვენ საწოდავებო თქვენ არც პიარში უქნიხართ ღმერთს არც არაფერში მაგრამ ჟმოტები ხართ და იმიტომ ფული გვენანებათ ყველაფერში რა მე მიყვირს რომ საერთოდ რაღაცა ტანზე გაცვია ტასაცმელში გვენანებათ ყველაფერში არ ფული და აი რა უბედურება ეს სამარცხვი გამოდის იტყლარჭებიან რაღაცას ვითომ მასხრობენ ვითომ რა ხან გიტარას დაიჭერს ხელში ვითომ დიდი მომღერალი მყავდეს იქა იმაში რკინიგზის სადგურზე და უკრაინის სიმღერას ღერი ხო ძაღლებს ეთამაშება ხან ესე იგი მანდარინის კრეფავდა საღამოს იმაში რა ქვია პლანტაციებში ყველა რაღაცა თუ რამე გააკეთა პიარული სულა ყველა იყო სამარცხვინო ყველა იყო ამაზრზენი რა შენ თვითონ აი იმ ქართველებში არიან იმაფეთქებულიო და მართლა აფეთქებული ხარ რა მამუკა ძლიერი პიარი და ეს ამ პიარს ვერ დაუკაკავთ ჩვენ და ვერ საქართველოს მოსახლეობა რომ ეს არის ის პიარი როგორ გამოყარა ხალხი ბინებიდან და გააუბედურა და რა ქვია დატოვა ქუჩაში ესა მაგის პიარი და ეხლა ნახეთ ეხლა ეს არის ეს ადამიანი არის მართლაც რომ მიტყვი აი ესა იმ ქოლგის ქვეშ აი სალომე ზურაბიშვილი რომ გამოვიდა და თქვა რომ მე ევროპის ქოლგის ქვეშ უნდა ვიყოთო აი ეს უყურას რომ გაგიკეთებინე ერთ ადგილას მაგ ქოლგას გაშლილ ქოლგას თან და აქედან დაგახვევინებენ აი ძალიან მალე მოხდება ეს შედის სალომიანი მიანიმიანა გაიგე და გაშლილი ქოლგით მე ერთ ადგილას გაკეთებული ირბინეთ იმ ევროპაში და იქ უკმასკეთ ერთმანეთს ევასვასეთ აი ეს არის თქვენი პოლიტიკა და ეს არის თქვენი ბოლო ბედი რომელიცაც გაიზიარებ ხაზარაძე სალომეთ ლომჯარიაც ეს ისა რა ქვია კიდევ ეს მოფშუტინე ისა ხაბეიშვილი და მთელი ეს ხროვა და მთელი ეს პიდარასტების რომელიც შემოქმედების გუნდი აი ხლა მედიაზე რო ვისახით ხალხო აი ამ ფორმულას ეხლა ისეთი დღეები უდგას ეს კეზერაშვილი რომ არ შეუშვეს ამერიკაში და იქ რომ გაუშვეს ჟურნალისტები რომ ხალხი არიან აჭრილები ესმის არიციან ხვალდაზე თვითონაც შეიძლება დატოვონ ეს სამსახური და ერთი აი მოусმინეთ ფსიქიატრიული სავანტყოფოები დროზე გახსენით ამ ხელისურება ვეღარ აღიცა თორე ამდენ გიშ რა გაუძლებს ერთი მაინ და ხოძით ბაშკე რუსკაი რუსი ხო აი ხა გამოჩდება დანგრეული მოსკოვის ფოტოკადრი ცხადია მოსკოვი არ დანგრეულა ა ბევრი სისმარი კი არის და არ გაგყვარვია ეს კადრი შეგდებულად გაჩვენებთ იმედით რომ წითელ მოედანზე ჩამოვარდება ბომბი ოდესმე ხელ ცხადი არავის არ უსრულებს მაგრამ და სიმბოლური კადრია სიმბოლურად ვაჩვენებთ ამას რომ გაჩვენებთ როგორ და დაინგრეს რუსეთის იმპერია ეს არის ავანტყოფები გისმენთ
ეს კაცი მე რიჭკიანი გონია და საერთოდ გონია რომ თრალი გამოდის. ამას ერთ ვიკითხე კიდე, ციცი და სიცილით მოკდა. ხა სასად ეხლა ეს ფხიზელს გავდა? ეს ნამდვილად საღათ არის გონია. ან გიჟია ოფიცერი. არა ეს არა ნამაგას მე მგონი სხვა პრობლემები აქვს. არა ძალიან სერიოზულად. ჯერ სირცხვილე კაცო ასეთი ადამიანი. არა როდესაც სააკაშვილმა გააუქმა ფსიქიატრიული საავადმყოფოები ხა გახსოვთ? არა მართლა მოდელირება ვერ მომიშალეს. მიშა მომოდელირებულის გაუშვა. მასიურად რომ გააუქმა ფსიქიატრიული საავადმყოფოები საერთოდ სააკაშვილი ვერიტადა ფსიქიატრიულ საავადმყოფოებს. იმიტომ თვითონ არის ეგეთ. ხო და ეს ადამიანებს უყლა და ჩვენ ქუჩაში და აგერ ვადე ერთი აგერ არის. აი ესა და ამსა ესენი სუყლა შენდო გაერთდი სააკაშვილის ირგვლივ. ეს ფსიქიურად დაავადებული ადამიანები და ერთ-ერთი აგერ ეს არის. ეს საერთოდ ფხიზელი არ მგონია კაცი რაღაცის თრობის ქვეშ. ბავათ არის ეს ადამიანი და ბევრი ამტყოფია კიდევ ასეთები რა. არა მე იმ დღეს ესე იგი რაღაცა შო იმას უყურებდი. ესე იგი ამ ხალხს პიარიც არიციან არც არა. ესე იგი პირდაპირ ეთერში კიდაღამ ტანსაცმელი გაიხადეს და სტრიპტიზია გვარამიამ და იმან რა ქვია ნიკამელია მე მეუბნები რომელიც ჩვენ ქონდა აქამდე ხო ესე იგი ტაზე იხდიდნენ ბოლოს გაჩერდნენ იმ გასტუკებზე და პირდაპირ ეთერში ის იყვნენ მიწვეულები მთავარარხზე და კიდაღამ ერთმანეთს დააყარეს. აი ნახეთ რომ 5%-ის დაზლება მარტო რომ იყო არ გამიჭირდება. აი მარტო მე ერთ სახელ და გვარს ისიც ვიცი რა შემიძლია მე და რა არ შეუძლია მელიას და ეს მანაც იცის. ამიტომ მელია რა საჯარო თანამდებობაზე ყოფილა ეს ჩემზე უკეთსად არავინ არ იცის, იმიტომ რომ მე დაღმიშნა პირველად საჯარო თანამდებობაზე. და ახლა მე ნიკაზე უფროსი ვარ. მან ცოტა ხანია რაც დაიწყო პოლიტიკა, ჩემთან შედარებით მოდი ასე ვთქვა. დღეს არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი? ვისი? ეს ნაციონალური მოძრაობა. თუ ნაცების პარტიის იდენტობა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილია, ეს ძალიან დიდი პრობლემაა მათთვის. აი დავამატებ ბეროცა იქო ნიკაზე. აი ვასრულებ უკვე და ნიკაზე გადავა. ეს პრობლემაა მათთვის, ხო? მიშა სააკაშვილს არ ჭირდება. ამიტომ ამოცანა არის რომ რატობა რა რატო იქნება შეიძლება მაშინ, ხო? ნუ პირველი. ხო, ნიკაზე რომ მათ არ გავიდეს. ციხადემილი შევიდა, ხო? ბაყურებლებისთვის ოპოზიციურად, ანუ ოპოზიციურმა პარტიამ რომ 5%-ის დაძლევა მარტივად ეთერში კიდაღამ დაიშალა აღლა შექმნილი პარტია. კაცი ლაპარაკს არ აწვიდა. ხო, ესე იგი შენ რომ მე უშენოდაც გადავლახავდი. აი ხლა სამარცხვინო არის ხალხო, აი ესენი რომ საერთოდ პარტია და ჩვენ ყველაზე სამარცხვინო ის არის რომ აქ ჩვენ ვზივართ. ამათ იდიოტებებს ბოდიში და კომენტარს უკეთებ. და მართლა ვინც უნდა იყოს და რა უნდა იყოს პარლამენტში ის ხალხი არ არის და ჩვენ გვიხდება აი ამ ეხლა კი იდიოტობა აი ამ იდიოტობაზე რო კომენტარები უნდა ვაკეთოთ და აქ უნდა ვილაპარაკოთ აი ეს ყველაზე უფრო ამაზეა ჩვენ მართლა ისეთ გლობალურ თემებზე უნდა ვილაპარაკობდეთ და გვიხდება რაღაცა აი ამ სულელების აი ამ კიტრების აი ამ ბოდიშ და სამარცხვინო ხალხის კომენტირება. აი ეს არის ყველაზე ამაზერი და ამას ვაკეთებთ უკვე 11 წელზე მეტია. ლოგინს უყურებთ ამას. ხო, 11 წელზე მეტია ნაცები, დურაკს, ამ დურაკ. კარგი რა, რა უბედურება. ჩვენ ამ ნაცებს მივაყარეთ მიწა 2012-ში და თქვენ ამოიყვანეთ მიწიდან რა. აღარ გვინდა ამათი მოსმენა, რაღაცა ახალი ძალები შემოვიდნენ, რაღაცა ახალი რაღაცა სიომ დაბეროს ამ ქვეყანაში რა. მე ის მირჩევნია აფხაზეთს, საქართველოს, სამაჩაბლო, რაღაცა რუსეთის თემები იყოს. რა უბედურება, აი პიდარასტებზე როგორ უნდა ვილაპარაკო, მე არ ვიცი რა. ამაღაბაში ფოთებელია ეს ყველაფერი. და აი ეს ყოველდღიურად რომ ერთი და იგივეზე გვიწევს კიდე საუბარი, ესეც ამაზე ზენი არის. მაგრამ რა ვქნათ, ეს არის რეალობა. მე ახლა ისეთ რამეზე ვერ ვილაპარაკებ, რაც არ არის დღის წესრიგი. მოკლედ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ანალიტიკოსი ეკა ნასხიდაშვილი, გენერალ-მაიორი ტრისტან წითელაშვილი, ამით დაგემშვიდობები ზურმასო ტელემაყურებლებო, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 9 საათზე, კარგად ბრძანდებოდით.